მშვიდობის ბედნიერი და წარმატებული ხალისიანი წინასაახალწლო კვირაეული ყველას დილიდან მოგესალმებით და ვიწყებთ საქმიან დილას და Pirvelზე. Forbes Georgia's ნომინანტები 2018 წელს Forbes Women, Forbes Partneri, Forbes Entrepreneur, Forbes Startup-ი, Social Impact-ი უკვე დასახელებულებიაც არიან და გამარჯვებულები ცნობილი. საყოველთაო ჯანდაცვის გადასარჩენად გამოყოფილ 15 მილიონს მთავრობამ კიდევ 5 მილიონი დაუმატა. გერმანია ნატო საქართველოს არსებითი პაკეტისთვის ფინანსურ დახმარებას ზრდის. ტურიზმის სექტორში ახალი რეგულაციები დაწესდება, საუბარია ცვლილებების აუცილებლობაზე, მათ შორის საკანონმდებლო ორგანოში, რომელსაც მოძველებული კანონმდებლობით ხსნიან. ჭიათურაში მანგანუმის მადნის გადამამუშავებელი ახალი ქარხანა აშენდა. უფილტრო სიგარეტზე აქციზის განაკვეთი ლარი და 70 თეთრამდე იზრდება. რიყის პარკში კი ვერის ბაღსა და კიკვიძის ბაღში, პარკში უკაცრავად ნიუსაფარი ძაღლებისთვის კვების აპარატები დაიდგა. კოლიერსის კონსალტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელის რადიოქალაქის პროექტის ავტორის ლევან გვარამაძის ინფორმაციით მუხიანში მრავალფუნქციური გასართობის სივრცის განვითარებას და სრულდატვირთვას დაახლოებით 3 წელიწადი დასჭირდება. მშვიდობის Forbes-ის 2018 წლის დაჯილდოებად შედგა უკვე მეორედ სოფლიოში წამყვანი ბიზნეს გამოცემის ქართულმა სახმართ შეულები 5 ნომინაციაში დაასახელა. მაშასე Forbes Women 2018 ირმა ხეცურიანია, Forbes Entrepreneur რევაზ ვაშაკიძე, კომპანია ჩირინა, Forbes-ის პარტნიორი კომპანია დირსია, Forbes-ის სტარტაპი Paladin Analytics-ი და არჩილ ჭეიშვილი, Forbes Social Impact, Silknet-ი, გიორგი რამიშვილი და დავით მამულაიშვილი. ავდიოთ ღირსეული ნომინანტები ყავდა, გამარჯვებულებიც და თითოეულ მათგანს მე მსურს რომ წარმატება უსურვო, ჩვენ მათზე საკმაოდ ბევრს ვისაუბრებთ დღეს და მთელი კვირეულის განმავლობაში. ძალიან საპასუხისმგებლო ტიტულია და ჩემს ტიტულებს შორის დაიკავებს განსაკუთრებულ ადგილს. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, Forbes-ის 2018 წლის ტიტულოვანი გოგო იყო, ნამდვილად მნიშვნელოვანია. მე გეტყვით, რომ არ ველოდებოდი და არც ვიცოდი. აი დღეს გავიგე ამის შესახებ, მაგრამ ნებისმიერი ჯილდო ეს არის ავანსი ჩემთვის ყოველთვის და გასაკურულია მე ჩემი ორგანიზაციის წარმოებებს გავზდი ხარისხსაც და უფრო მეტად გავიზრდები და გამიმართები. მართლა გითხრათ არ ველოდებოდი და ძალიან სასიამოვნოა და ორმაგად სასიამოვნოა ჩემთვის რომ აი ზუსტად ამ ნომინაციაში მივიღეთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით არ არის ის საზოგადოება სრულფასოვანი, ვინც არ ზრუნავს თავის დაჭირ მეომრებზე და ზუსტად ეს კიდევ უფრო გაზრდის ამ ჩვენი ფონდის ცნობადობას და პოპულარიზაციას ჩვენ საზოგადოებაში ყველა წევრს, ყველა ადამიანის შორის და ნამდვილად არ ველოდებოდი, ამიტომ ძალიან დიდი ემოციების ქვეშ მომიწია ამ ჯილდოს მიღება. ჩვენ 2018 წელს ჰქონდა ძალიან რთული წელი და ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ის წარმატებით დავასრულეთ. მე ვფიქრობ, რომ Forbes-ის ჯილდოც არის ჩემთვის წარმატების ერთ-ერთი სიმბოლო. ვიტყოდი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ Forbes-თან და მის გუნდთან ერთად ძალიან ბევრი სამუშაო გავაკეთეთ 2018 წელს. მადლობა მათ და ყველა სტუმარს, ვინც გუშინ შემოგვიერთდა, დაგვაფასა, შეგვაფასა, იყო ჩვენთან ერთად და კეთილი სურვილებიც არ დაიშურა.
თქვენი შედგა ჯამში ღონისძიება და რაც თავარია ღირსეული არჩევანის გაკეთდა. კარგი, გადავიდეთ თემებზე. Bloomberg-ის ინფორმაციით Facebook კრიპტოვალუტის შექმნაზე მუშაობს, რომლის საშუალებითაც თანხის გადარიცხვა WhatsApp-ის მომხმარებლებს Messenger-ით შეეძლებათ. გამოცემა წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ ამ დროისთვის Facebook-ში პროექტის სტრატეგიაზე მუშაობენ, რომელიც პირველ რიგში ინდოეთის ბაზარზე იქნება გათვლილი, სადაც WhatsApp-ს 200 მილიონი ადამიანი იყენებს. ინდოეთი ლიდერია ფულადი გზავნილების მხრივაც, მსოფლიო ბანკის მონაცემებით ქვეყანაში 2017 წელს 79 მილიარდი დოლარის გადარიცხვა განხორციელდა. როგორც ყველა სხვა კომპანია, Facebook-ში სწავლობენ, როგორ გამოიყენონ ბლოკჩეინის შესაძლებლობები. ეხლა არც თუ ისე დიდი ჯგუფი სხვადასხვა შესაძლებლობების განვითარებაზე მუშაობს. სხვა მეტი არაფრის თქმა შეგვიძლია ესეთი რამ განაცხადა Facebook-ის წარმომადგენელმა Bloomberg-თან თემის კომენტირებისას. ჩვენთან ვერ აქ კი ბლოკჩეინზე და კრიპტოვალუტებზე, რომელიც ლამის ერთადერთი თემა იყო საქართველოს პოზიციონირებისთვის გასული წლის საერთაშორისო მედიაში უკვე ნაკლებ საუბრობენ და რჩება საუბრებად სოფლიო ბაზარზე, ერთ-ერთი უმთავრესი მოთამაშის ბითვირის ყოფნა საქართველოს ბაზარზე, თუმცა დამსახურებებზეც ნაკლებად მიდის საუბარი, მაშინ როცა ამ კომპანიას იგივე არანაირი ვალდებულება საქართველოს წინაშე არ აქვს და შეუძლია მშვიდად ისლანდიაში ან სულაც კანადაში გადაიტანოს ეს წარმოება. ჩვენ ძირითადად რაღაცა სხვას ვეძებთ და ძირითადად კუდიანებს და არც გამოგდის კარგად ეს ამბავი და ვჩებით იქ სადაც ვართ. მეტისით ამამე ცოდნა და ამ ცოდნაზე დაფუძნებული ახალი ტექნოლოგიები ჭირდება გადაწყვეტილებების მიღებაში ახალ ბიზნეს ლიდერებთან ერთად. კიდევ ერთი ინფორმაცია Bloomberg-ისგან, სააგენტომ უმდიდრესი ადამიანების ქონების დანაკარგები დათვალა და აღმოჩნდა, რომ მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების ქონება 2018 წელს 511 მილიარდი დოლარით არის შემცირებული. დანაკარგების სიის ლიდერი Amazon-ის მესაკუთრე ჯეფ ბეზოსია. ერთი წლის განმავლობაში მან 53 მილიარდი დოლარით იზარალა, პიკზე ყოფნისას მისი აქტივები 168 მილიარდი დოლარი იყო, წლის ბოლოს კი 115 მილიარდ დოლარამდე შემცირდა. საერთო ჯამში რეიტინგში წარმოდგენილმა მილიარდერებმა შეერთებული შტატების 177 წარმომადგენელზეა საუბარი, წლის დასაწყისიდან კაპიტალის 5.9% დაკარგეს. მათი ქონება ეხლა ჯამურად თითქმის 2 ტრილიონს უტოლდება. თავის მხრივ აზიელი ბიზნესმენების აქტივები შემცირდა 154 მილიარდ დოლარამდე. ანალიტიკოსებმა ევროპელი მილიარდერების აქტივების შემცირებას დააფიქსირეს. ამგვარად შეფლერების ოჯახის მაჩვენებელი 17 მილიარდი დოლარით არის შემცირებული. ეს ოჯახი საბურავების მწარმოებელი გერმანული კომპანია Continental Age-ის მთავარი აქციონერია. Forbes-ის სტამბეჟდავი რეიტინგების შემდეგ, რომელზეც ეკონომიკის სამინისტრომაც ისაუბრა და ministris მოადგილე ქალბატონი ნიკაბაძემ ასეთ შეფასება მისცა, რომ Forbes-ის რეიტინგი კარგი გზავნილია საერთაშორისო ინვესტორებისთვის, რათა ბიზნეს გარემო ყოველწლიურად უმჯობესდებაო. დიახ, ეს Forbes-თან დაკავშირებული განაცხადი იყო. დღეს კი მსურს სოფლიო ეკონომიკური ფორუმის მორიგი კვლევა გაგიზიაროთ. სოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა ამჯერად გენდერული უთანასწორობის ყოველწლიური კვლევა გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველო მსოფლიოს 159 ქვეყანას შორის 99 ადგილზეა, რაც გასულ წელთან შედარებით 5 საფეხურით გაუარესებული პოზიციაა. რეიტინგის შედგენისას ქვეყნები 4 ძირითადი კრიტერიუმით ფასდება, ეს არის ეკონომიკა და შესაძლებლობები, საგანმანათლებლო მიღწევები, ჯანდაცვა, პოლიტიკური გაძლიერება. საქართველოს საუკეთესო შედეგი საგანმანათლებლო მიღწევების კრიტერიუმში აქვს, რომელშიც სოფლიო 66 ადგილს იკავებს და ამ კრიტერიუმების მიხედვით საქართველოში ქალსა და კაცს შორის საკმაოდ დაბალია სხვაობა. ციგნიერების დონის დაწყებითი და უმაღლესი განათლების მიღების კუთხით, მეტიც უმაღლესი ჩაბარების კრიტერიუმში საქართველოს მსოფლიოში პირველ ადგილსაც იკავებს, რაც შესაძლოა იმით იყოს გამოწვეული, რომ საქართველოში პროფესიული განათლება ნაკლებად არის განვითარებული და ახალგაზრდების უმრავლესობა, მამაკაცებიც და ქალბატონებიც სკოლის დასრულების შემდეგ უმაღლეს დაწესებულებებში აბარებენ. აი რაც შეეხება ეკონომიკური ცხოვრების თანამონაწილეობას, საქართველოში ყველაზე დიდი სხვაობა საშუალო შემოსავლის კუთხით არის, რადგან კაცები მეც გამოიმუშავებენ ვიდრე ქალბატონები. საქართველოს ამ კუთხით სოფლიოში 110 ადგილზეა, ამასთან კვლევის მიხედვით მენეჯერულ პოზიციებს საქართველოში უმეტესად კაცები იკავებენ 68 პუნქტით და ნაკლებად ქალბატონები 32.
მოკლედ პოლიტიკაში ქალების მონაწილეობის მხრივაც კვლევის მიხედვით საქართველოში გენდერული თანასწორობა დაცული არ არის, მაგალითად პარლამენტში ქალების რაოდენობის მიხედვით საქართველოს მსოფლიოში 105 ადგილს იკავებს, 119-ზეა საქართველოს მინისტრთა კაბინეტში ქალების რაოდენობის მხრივ და კვლევის მიხედვით პოლიტიკურ ცხოვრებაში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდია გენდერული უთანასწორობა. კერძოდ მსოფლიოს 159 ქვეყანას შორის ქალი მმართველი მხოლოდ 17 ყავს. Globალურად მინისტრების 18% და 24%-ია პარლამენტარებისა ქალბატონი. მსოფლიოში გენდერულად ყველაზე თანასწორი ქვეყანა ისლანდიაა. მას ნორვეგია, შვედეთი და ფინეთი მოჰყვება. კვლევაში ასევე მოცემულია განსხვავება ქალისა და კაცის პროფესიებს შორის. წელს პირველად LinkedIn-ის დახმარებით მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა შეაფასა ქალისა და კაცის თანამონაწილეობა ხელოვნური ინტელექტის განვითარებაში, როგორც აღმოჩნდა AI-ის პროფესიონალების მხოლოდ 22% არის ქალი, 78% კი მამაკაცია. სხვა შორის პარასკევს განაახლა საქართველოს სტატისტიკის სამსახურმა ინფორმაცია და მიუხედავად იმისა, რომ შედეგით ბოლომდე კმაყოფილები ალბათ ვერ ვიქნებით, მაინც უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოში ეკონომიკურად აქტიურ ქალთა რიცხოვნობა იზრდება. ეს კარგია, თუმცა ისიც ფაქტია, რომ იმავდროულად კაცების შემცირდა, საქსტატის ინფორმაციით ქალების 58% ეკონომიკურად აქტიური, კაცების კი 75%-ია და აქედან დასაქმებული ქალი 51%-ია, რასაც სტატისტიკის სამსახური გვეუბნება, მამაკაცი კი 64. 2017 წელს, 4 წლის თავზე 2013-თან შედარებით, ეკონომიკურად აქტიური ქალბატონების სიცხე 3%-ით არის გაზრდილი, მამაკაცები 2%-ით შემცირდა. მოდი სხვა თემებიც არ დაგვავიწყდეს. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ ბუნებრივი აირის სექტორში ტარიფების დასადგენად მუშაობა პრაქტიკულად დაასრულა და 26 დეკემბერს სემეკი საჯარო სხდომას გამართავს, სადაც მარეგულირებელი კომისია ყაზტრანსგაზის, სოკარ ჯორჯია გაზის და საქორგაზის მიწოდების განაწილების გატარებისა და მოხმარების ტარიფებს დაამტკიცებს. ბუნებრივი გაზის ტარიფების ფორმირებისთვის ერთ-ერთი ფაქტორი გაზის ტრანსპორტირების ტარიფია. რაც შემცირდა სემეკის 10 დეკემბრის გადაწყვეტილებით ტრანსპორტირების ტარიფი 1.88-დან 1.87 თეთრამდე შემცირდა და გარდა ამისა ბუნებრივი გაზის ტარიფის დადგენისას მნიშვნელოვან როლს ცხადია ლარის კურსი ასრულებს, რადგან გაზს საქართველოს აზერბაიჯანისგან დოლარში ყიდულობს. შეგახსენებთ, რომ მოქმედ ტარიფში გათვალისწინებულია გაცვლითი კურსი დოლარი ლართან 2.5 თეთრი, 2 ლარი და 50 თეთრი. კურსი ცხადია არ იქნება ერთადერთი მიზეზი, რის გამოც დიდი ალბათობით ტარიფი გადაიხედება. ამის მიზეზი იგივე დედაქალაქსა და რეგიონების სხვა ქალაქებს შორის არსებული ფასთა სხვაობა არის. დედაქალაქში ტარიფი მრავალი წლის განმავლობაში არ მხოლოდ კურსით, ბევრი სხვა მიზეზით არ გადახედილა. მე პირადად ყოველ შემთხვევაში ველი გარკვეულ კორექციას ტარიფთან დაკავშირებით ბუნებრივ აირზე. საახალწლო განწყობას ეს ვიდეოც გაგიმყარებთ, რომელიც თავდაცვის სამინისტროს ორკესტრის არაჩვეულებრივ შესრულებას გადმოსცემს. მადლობა უნას დედიკოს, ჩვენს მეგობარს და სამინისტროს პრესამსახურის წარმომადგენელს ნათია გაბუნიას, რომ მაყურებელს ამის ხილვის საშუალებას აძლევს. ეს თავდაცვის სამინისტროს ორკესტრი, თუმცა არც საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლებს დაუკლიათ ამბავი. ეს ტრადიციული მწვანე ფერად ბურთებიანი ნაძვის ხეა, თუმცა მეხანძრე მაშველებს როგორც აღმოჩნდა, არც ფანტაზია აკლიათ და საიმისოდ რომ ახალი წლის განწყობა სახანძრო სამაშველო ატრიბუტებით მოიყვანონ.
შესაბამისად ახლა უკეთესი ამბავი გვაქვს, აგერ ნახეთ, ეს ბათუმია. ნაძვის ხეების აწყობა კი არა, ამ მაგარ ბიჭებს თოვლის მოყვანაც შეუძლიათ თურმე. მთავარია განწყობა იყოს და ამაში ახლა თავად არწმუნდებით. საგანგებო სიტუაციების სამსახურს თითოეულ თქვენთაგანს გისურვებთ, რომ ეს თოვლი, ანუ კაფე, მხოლოდ ესეთი შემთხვევებისთვის დასჭირდეთ მათ და ყველას თითოეულ ჩვენთაგანს. სახალხო განწყობა ვიზგაუგია კოკა-კოლას და მისი ტრადიციული ქარავანის გარეშე, რომელიც ყოველწლიურად სადღესასწაულო განწყობას პირდაპირ მნიშვნელობით ქუჩა-ქუჩა დაატარებს, ხო და ალბათ გაინტერესებთ როგორ მოხდა და როგორ ხდება ამ ყველაფრის მომზადება, გამზადება, გაწყობა და შემდეგ უკვე მიმობნება დედაქალაქის და საქართველოს სხვა ქალაქების ქუჩებში. მოდი ნახოთ ძალიან მაგარი ვიდეო. ყველა ადამიანს ამის დანახვაზე. ბედნიერება, სიყვარული, სიხარული და დადებითი ემოცია მოდის მუდამ ჩვენთან. ამიტომაც ჩვენს მუდმივად ვცდილობთ, რომ 100% დავიხარჯოთ და რაც შეიძლება საუკეთესო მივიტანოთ მათამდე. ჩვენი ბრენდისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ქარავანს, იმიტომ რომ ჩვენ ზომად ჩვენი ბრენდის ლავს ხორცს, ხო? და სწორედ ამიტომ ეს ქარავანი ერთ-ერთი დიდი შემადგენელი ნაწილია რეალურად. მადლობა მარკეტერს ამ არაჩვეულებრივი ვიდეოსთვის და ამ არაჩვეულებრივ გარემოში და კულისებში მოხვედრისთვის. საქმიანები რომ ვართ და რომ არ გავიწყდებათ და მოდით კომპანიის ფინანსურ მონაცემებსაც ჩავხედოთ, სხვა შორის 2017 წელს Coca-Cola Bottlers Georgia's შემოსავალი, აგერ ნახავთ, 17%-ით 127 მილიონ დოლარამდე არის გაზრდილი. ეს მონაცემები BMG კომპანიის მიერ გამოქვეყნებული კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიშგებიდან დააჯამა. Coca-Cola Bottlers Georgia კომპანიისთან გაფორმებული სათავო კომპანია იგულისხმება სალიცენზიო შეთანხმების თანახმად არაერთი სავაჭრო დასახელების პროდუქცია აწარმოებს, როგორც არის Coca-Cola, Coca-Cola Zero, Coca-Cola შაქრის გარეშე, Fanta, ტროპიკი, შვეპსი, სპრაიტი, რა არის, უამრავი. ამასთანავე იგი ფლობს ლიცენზიას თუნუქის კილებში ჩამოასხას და სარეალიზაციოდ გაიტანოს ნაწარმი როგორც აზერბაიჯანში, ასევე სომხეთის ბაზარზეც და ნეტა დროზე მოახერხონ ეს ამბავი, თორემ გასკდა გული რაღაც თქო უნდა ვაჯობოთ ამ უქუქილ პაშინიანს და იმედია ქართული Coca-Cola იქნება ამის ლოკომოტივი. და მაინც რამდენი დაждდება საახალწლო სუფრა. კვირის მიწურულს ონლაინ რეჟიმში ფასების პალიტრად BMG აუცილებლად გაგვაცნობს, იქამდე კი მცირე მოკვლევის შედეგები აგრარული ბაზრიდან VPN-ზე დაღმობით უნდა წარმოგიდგინოთ. აღმოჩნდა, რომ საფასო პოლიტიკა უცვლელია და წლევანდელი ფასები იდეაში შარშემდელს ემთხვევა და საბოლოო ჯამში გაირკვა, რომ წელს ოჯახს ტრადიციული ქართული საახალწლო სუფრა მინიმუმ 350 ლარი დაუჯდება. საახალწლო კერძის მთავარი შემადგენლის ინდაურის ფასი ჩემობატონო 80-დან 120 ლარამდეა. ნიგოზი 16-დან 35 ლარამდე მერყეობს, თაფლი 15-40 ლარის ფარგლებშია.
6 ლარი არის მინიმალური ფასი ქათამზე, გაყინული თევზზე 7.13 ლარი, ასევე არ არის შეცვლილი ფასები დიდად გაყინულ თევზზე, ცოცხალ თევზზე. საქონლის ხორცი 15-დან 20 ლარის ფარგლებში არის, ჩურჩხელა საშუალო ფასი 2 ლარი, 3 ლარამდე ფიქსირდება. და კილოგრამობით ცხადია გოჭის ფასი 15-17 ლარია. საშუალოდ საუბარია 7-8 კილოგრამიან გოჭზე, რომლის საყიდად მინიმუმ 105 ლარის გადახდა მოგიწევთ. ახლა საქონლისა და ღორის ხორცს რაც ეხება, აქაც ფასები იმის მიხედვით განსხვავდება, თუ კონკრეტულად რომელი ნაწილის და ნაჭრის მიღება გსურთ. საქონლის ხორცი როგორც გითხარით 15-20 ლარის ფარგლებში, რაც შეეხება ღორის ხორცს, ბაზარში იგი 12-დან 13 ლარამდე ფასობს, ბაზარში ჩურჩხელას ყიდვა ასევე ლარნახევრითაც შეგიძლიათ და 3 ლარადაც. რაც შეეხება ხილის ფასს, ყველაფერი 70 თეთრიდან იწყება, მანდარინზეა საუბარი და ასევე 1 ლარათაც შეიძლება მანდარინის შეძენა, პორტოხალი 2 ლარიდან, კივი 2-3 ლარის ფარგლებშია, შოკოლადის ფასი ბაზარში მისი პროდუქციის ასორტიმენტის ანალოგიურად მრავალფეროვანია და 1 კილოგრამის ფასი 5 ლარიდან იწყება და ზოგიერთი 30 ლარამდეც არის. ჩვენ კიდევ დავაჯამებთ და უფრო დეტალურად ადგილიდან შემოგთავაზებთ სხვადასხვა საინტერესო ჩართვებსაც. ადგილობრივი ბაზრისთვის წარმოებული სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი ნოემბერში წინა თვესთან შედარებით 1.4% არის გაზრდილი. 2018 წლის ნოემბრისთვის მონაცემებით პროგრამას უმასპინძლა საქართველოში ფარგლებში მხარდაჭერილი სუბიექტების ჯამურმა ინვესტიციამ თითქმის 190 მილიონი ლარი შეადგინა. საქართველოს სომელთა ასოციაციის მიერ ღვინის ეროვნული სააგენტოსა და კომპანია ღვინის ლაბორატორიის მხარდაჭერით საფერავის ძირითადი ტიპიური ორგანოლეპტიკური მახასიათებლები დადგინდა. საახალწლო სუფრაზე ზოგიერთები შესაძლოა ირმის მწვადებსაც მიირთმევენ. შუაზე უნდა გადაგლიჯო მე თუ მკითხავ. თბილისის ზოოპარკიდან 3 ირემი გაიტაცეს და კაცმა არ იცის რა და როგორ, ანუ ვინ რა მდგომარეობაშია ახლა. ერთი ფაქტია ჩვენ შორის ვანდალები ჭარბად არიან და იმედია კანონი მათ მთელი სიმკაცრით გაამწესებს, სადაც ჯერ არის. აი როგორ უსინდისოდ გაუტეხიათ ეს პროკლამი. აი ამხელა კვალია რა და ვის ფეხი ამხელაც. საწყალი ჩვენი ირმები. აი აქ არის გატეხილი და რაღაც დიდი ზომის ფეხსაცმლის კვალია ეტყობა. ვინც აიყვანა, კარგად იცოდა ამეთის ნეჩვეულებები. იმედია მალე დაბრუნდებიან და ყველაფერი კარგად იქნება და სადაც არიან, იმედია კარგად მოულიან, მაგრამ უნდა ვიპოვოთ მალე. ზურაგურიელძე არ კარგავს იმედს, რომ ირმები მალე გამოჩნდებიან და თავის სახლს დაუბრუნდებიან თბილისის ზოოპარკში. ეც ამის იმედი მაქვს. და ანა ლაპიაშვილსაც, რომელიც გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში, ანა დილა მშვიდობის. მოკლედ საახალწლო გაწყობას საყოველებთან დაკავშირებით საუბრობდით ზოოპარკში განვითარებულ მოვლენებზე, რომელიც უბრალოდ კარგ მხიარულებას უკავშირდება და 2018 წლის მიწურულს მხიარულების უნარს არც ზოოპარკის თანამშრომლები და არც დედაქალაქის სხვა მაცხოვრებლები კარგავენ. ბიზნესი ახლებს რაც შეეხება საქსეთის ინფორმაციით ადგილობრივი ბაზრისათვის წარმოებული სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი ნოემბერში წინა თვესთან შედარებით 1.4%-ით გაიზარდა. ამ პერიოდში ფასები გაზრდილია დამამუშავებელი
დამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე 1.8%-ით, ხოლო ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და ცხელი წყლის ჯგუფზე 6%-ით. წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ადგილობრივი ბაზრისთვის წარმოებული სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი 3.5%-ით გაიზარდა. 1.5%-იანი ზრდა დაფიქსირდა დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე. ფასები 12.3%-ით არის გაზრდილი ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და ცხელი წყლის ჯგუფებზე, ხოლო სამთო-მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერის დამუშავების პროდუქციის ჯგუფზე კი 3.7%-ით. წელს ეროვნული ბანკის მთავარი ამოცანა ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა იქნება იმგვარად, რომ ეკონომიკური ზრდა არ შეაფერხოს. ეს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ პარლამენტის სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას თქვა, სადაც 2019-21 წლების ფულად საკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულების შესახებ დადგენილების პროექტს განიხილავდნენ. მისი თქმით, მიმდინარე წლის განმავლობაში სამომხმარებლო ფასების ინდექსი 3 მიზნე მაჩვენებელზე ნაკლები იყო. თუმცა როგორც ირაკლი კოვზანაძე მიიჩნევს, მომავალ წელს ამ მიმართულებით გარკვეული რისკები არსებობს. ეროვნულ ბანკს მოუწევს ამ გამოწვევებთან შეჭიდება, ადვილი საქმე არ იქნება, ამას აღნიშნავს კოვზანაძე. კომიტეტის თავმჯდომარემ თავის გამოსვლაში ყურადღება საერთაშორისო სავალუტო რეზერვების ზრდის აუცილებლობაზეც გაამახვილა და აღნიშნა, რომ სავალუტო რეზერვები ქვეყნის საფინანსო და სავალუტო ბაზრების სტაბილურობას უზრუნველყოფს, თუმცა არსებული მაჩვენებელი ადეკვატურ დონეზე არ არის და რეკომენდირებულ ნიშნულს ჩამორჩება. საჩუქრის თავის მხრივ 2019-21 წლების ფულად საკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების პროექტის წარდგენისას ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა საქართველოსთვის მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელზე ისაუბრა, რომელიც 3%-ზეა განსაზღვრული. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა, რომ წლის განმავლობაში ინფლაცია დადგენილი მიზნობრივი მაჩვენებლის 3%-ის ირგვლივ ნარჩუნდებოდა. მონეტარული პოლიტიკის მიზანი ვერ იქნება ინფლაციაზე მოქმედი, მოკლევადიანი და ერთჯერადი ფაქტორების სრულად განეიტრალება. აღნიშნული შესაძლებელი იქნებოდა მხოლოდ ეკონომიკური ზრდის მკვეთრად შემცირებისა და უმუშევრობის ზრდის ხარჯზე. 2017-18 წლები ამისი კარგი მაგალითია, თუ როგორ უნდა იმოქმედოს ცენტრალურმა ბანკმა მიწოდების შოკების დროს, მიუხედავად იმისა, რომ ინფლაციის მაჩვენებელი 2017 წელს მიზნობრივ დონეს აღემატებოდა. ეროვნულმა ბანკმა ზედმეტად არ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა, რითაც თავიდან აიცილა დასაქმებისა და ინფლაციის არასასურველი მერყეობა. ეს განაცხადა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ. ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებული შეწყიდვები ლარის კურსზე საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში გავლენას არ ახდენს. როგორც გვენეტაძემ შესაბამისი კითხვის საპასუხოდ განაცხადა, საქართველოს ეროვნულ ბანკში რეგიონის ქვეყნებს შორის ყველაზე არაადეკვატური რეზერვები გვაქვს და ეს უნდა გამოსწორდეს. ციტირებ ბატონ კობა გვენეტაძეს, საქმე იმაშია, რომ დღევანდელი ეკონომიკისთვის ის რეზერვები, რომელიც ეროვნულ ბანკს აქვს, არ არის ადეკვატური, არ იცავს მას პოტენციური რისკებისგან, აქედან გამომდინარე საჭიროა ამ რეზერვების დაგროვება. საქართველოში არის მცურავი გაცვლითი კურსი და როცა საშუალება აქვს ეროვნულ ბანკს, ის ახორციელებს შესყიდვას. ბანკის მიერ განხორციელებულმა შესყიდვებმა შეიძლება მოკლევადიან პერიოდში რაიმე გავლენაც იქონიოს გაცვლით კურსზე, მაგრამ საშუალო და გრძელვადიან პერიოდში კურსი აუცილებლად იმ მიმართულებით წავა, სადაც მის გარეშეც მიემართება. რეგიონში საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც არაადეკვატური რეზერვები აქვს. ეს არის კობა გვენეტაძის განცხადება და მან აღნიშნა, რომ ამ საკითხზე ცენტრალური ბანკი მომავალშიც გააგრძელებს მუშაობას. ჯორჯიან მანგანეზის ინფორმაციით კი ჭიათურაში მანგანიუმის მადნის გადამამუშავებელი ახალი ქარხანა აშენდა. საწარმოო 3.4 ჰექტარი მიწის ნაკვეთს იკავებს და ულტრათანამედროვე დანადგარებით არის აღჭურვილი. ახალი ქარხნის მშენებლობისათვის 20 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელებული. განმარტავენ კომპანიაში. ჯორჯიან მანგანეზმა ჭიათურაში მანგანიუმის მადნის ახალი გამამდიდრებელი ქარხნის მშენებლობა 2017 წლის ოქტომბერში დაიწყო.
ტურიზმის სტიმულირებისათვის პარლამენტი ახალი კანონმდებლობის მიღებას აანონსებს ცვლილებების აუცილებლობას საკანონმდებლო ორგანოში მოძველებული კანონებით ხსნიან. ტურიზმი ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მზარდი სექტორია და მისი მდგრადი განვითარებისათვის აუცილებელია საკანონმდებლო ჩარჩოც შესაბამისობაში იყოს მოყვანილი, ვინაიდან კანონმდებლობა ამ კუთხით საკმაოდ მოძველებულია. დავიწყოთ სამუშაო შეხვედრები და მოლაპარაკებები ტურიზმის ადმინისტრაციასთან, ეკონომიკის სამინისტროსთან. სამუშაო ჯგუფში კი ჩართულია და დაგვეხმარება დონორი ორგანიზაცია, რომლის მოწვევითაც ჩამოსულია უცხოელი ექსპერტი, რომელიც ტურიზმთან დაკავშირებით ყველა საჭიროებო და მნიშვნელოვან საკითხზე კვლევას გააკეთებს და გაგვაცნობს საუკეთესო პრაქტიკებს ტურიზმის მიმართულებით, აღნიშნავს ნინო წილოსანი. 2018 წლის ნოემბრის მონაცემებით სააგენტო საწარმოო საქართველოში პროგრამის უმასპინძლე საქართველოში ფარგლებში მხარდაჭერილია 69 მეწარმე სუბიექტი, რომელთა ჯამური ინვესტიციის მოცულობა 190 მილიონ ლარამდეა. ნაწარმოო საქართველოში ინფორმაციით 69 სასტუმრო 2000-ზე მეტ დამატებით ოთახს და 1900-ზე მეტ ახალ სამუშაო ადგილს შექმნის. გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს კომისიების გაფართოებულ სხდომაზე გორის 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი წარადგინეს და უმრავლესობა მის დადებითად შეაფასა. მერიდან დოკუმენტი საფინანსო სამსახურის უფროსმა დალით ლაშაძემ წარადგინა. კლასიფიკაციის მიხედვით შესაბამის მუხლებს მერის სხვადასხვა განყოფილების წარმომადგენლები განმარტავდნენ. და ამასთან ესე ვთქვათ, ჩვენი ბიუჯეტი გაზრდილი არის 7 მილიონზე მეტით. ეს არის მთლიანად ჩვენი ბიუჯეტი კონკრეტულად მუნიციპალიტეტისა, მაგრამ ამასთანავე თქვენ კარგად იცით, რომ ასევე გათვალისწინებული არის რეგიონული განვითარების პროექტები, საიდანაც ჩვენსკენ წამოვა დაახლოებით 10 მილიონი და ამასთანავე თუ არა ვწდები 3 მილიონიდან 4 მილიონამდე იქნება მუნიციპალური განვითარების ფონდი. საქართველოს სომალიელთა ასოციაციის მიერ ღვინის ეროვნულ სააგენტოს და შეპასა ღვინის ლაბორატორიის მხარდაჭერით საფერავის ძირითადი ტიპური მახასიათებლები, ანუ მარკები დადგინდა. 2018 წლის 19 ივნისს თბილისში საერთაშორისო სომალიელთა ასოციაციის 59 გენერალური ასამბლეის ფარგლებში საფერავის ძირითადი არომატული და გემური მახასიათებლების ორგანოლეპტიკური დადგენილების საერთაშორისო სესია ჩატარდა და მასში 200-ზე მეტი პროფესიონალი იღებდა მონაწილეობას. მათ შორის იყვნენ სომალიელთა ასოციაციის წევრები, საქართველოდან ქართველი ენოლოგები, 63 ქვეყნის ეროვნული სომალიელთა ასოციაციის პრეზიდენტები და სხვადასხვა წლების მსოფლიოსა და ევროპის საუკეთესო სომალიები. სესიაზე ქვეყნის საუკეთესო საფერავების 70-ზე მეტი ნიმუში იყო წარმოდგენილი და შედეგიც სწორედ ამ შეხვედრების შემდეგ დადგა. ვისულ ჯგუფმა თბილისის ისტორიულ ცენტრში ლესელიძის ქუჩის დასაწყისში 54 ნომერში ლეგენდარული ამერიკული ბრენდის დანქინის კიდევ ერთი რესტორანი გახსნა. ახალი დანქინის რესტორანი თავისი გემოვნებით აბსოლუტურად განსხვავებული იქნება დანქინის ყველა სხვა რესტორნისაგან დიზაინთან ერთად. დანქინის ამ რესტორნის შექმნა ლოფტის სტილშია გადაწყვეტილი. ლოფტი ამერიკული წარმომავლობის არის და ფაბრიკური ნაგებობიდან, საწყობებიდან და სახელოსნოებიდან დაედო მას სათავე. რესტორანში ოჯახური გარემოა შექმნილი, აცხადებს დანკინის გენერალური დირექტორი გიორგი მშვილდაძე და აღნიშნავს, რომ კომპანიის პოზიციები კიდევ უფრო რებრენდინგის შემდეგ გაძლიერდება, რომელიც ამ დროისათვის მიმდინარეობს. იმედჰოლში საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის საანგარიშო სესია გაიმართა, სადაც წლის საუკეთესო სპორტსმენი გამოვლინდა. ეს ტიტული წელსაც ლაშა ტალახაძეს ერგო, რომელმაც მსოფლიო ჩემპიონატზე 3 ოქროს მედალი მოიპოვა და 7 მსოფლიო რეკორდი დაამყარა. ოლიმპიური კომიტეტის გენერალურმა სპონსორმა საქართველოს ბანკმა კი გამარჯვებულებს ჯილდოები გადასცა. საქართველოს ბანკი მოხარულია, რომ ჩვენი თანამშრომლობა ოლიმპიურ კომიტეტთან გრძელდება და ძალიან წარმატებით გრძელდება. საქართველოს ბანკი, რა თქმა უნდა, ანუ მთელი საქართველოს ბანკი მზად არის ჩაერთოს ამ ოლიმპიურ მოძრაობაში და ჩვენი მიზანია სპორტსმენების დახმარება, თვითონ სპორტის პოპულარიზაცია და ხელი შეუწყოთ ოლიმპიელებს განსაკუთრებით 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიური თამაშების გულდადებისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი წელი იყო ჩემთვის, ვინაიდან ევროპის და მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მოვიპოვე, ასევე მოვიპოვე
ამ ყველაფერთან ერთად ახალი რეკორდები, რა თქმა უნდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, ვინაიდან კიდევ დავაპირებ, რომ გავამჯობოს ეს რეკორდები, ასევე მარტო ჩვენთვის არა, ზოგადად ქართული სპორტის ძალიან დადებითი წელი იყო და მომავალ წელს უსურვებ ყველა ბიჭებს და ქართულ სპორტსმენს, რომ უკეთესი წელი ქონოდეს და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი კონკურენცია არის გავადებ დღესაც, ვინაიდან ნამდვილად ღირსეული სპორტსმენები ვართ წარდგენილი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო გატყობინებს ამითთან დაკავშირებით, რომ დღეს მთაში მოთოვს, ბარში კი უმეტეს შემთხვევაში იწვიმებს. კონკრეტულად ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰარის მასების და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი და ნოტიო ჰარის მასების ურთიერთქმედებით იქნება ამინდი განპირობებული. დრო გამოშვებით უღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს და მოთოვს მთაში, როგორც გითხარი. სოხუმში წვიმა იქნება და 7 გრადუსი, ბათუმში 8 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 7 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 9 და ზუგდიდში 7. ყველგან წვიმს. ოზურგეთში იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება, ონში მოთოვს და 3 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, გორში იწვიმებს და 7 გრადუსი იქნება, ცხინვალში 6, წვიმის ფონზე მარნეულში კი უნალექოდ ჩაივლის დღე და 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რუსთავშიც უმეტესად უნალექოდ დღე არის ნავარაუდევი და 8 გრადუსი, ახალციხეში 5, ბორჯომში დღის განმავლობაში 6 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ბაკურიანში მხოლოდ 2 გრადუსი იქნება. ახალქალაქში 0 გრადუსია მოსალოდნელი უნალექო ამინდის ფონზე. სტეფანწმინდაში კი მოთოვს და აქ 2 გრადუსია ნავარაუდევი. თელავში 8 გრადუსს ელოდება. დედაქალაქში დრო გამოშვებით უღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღევანდელი დღე და იქროლებს მხოლოდ დასავლეთის მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი დღის განმავლობაში 8 გრადუსი იქნება. ახალწლის დღეები მოდის და ამ ტემპერატურის ცვლილებას თანდათანობით შევეგუოთ, მე მგონი, იმიტომ რომ ზამთარი ძალებს იქრებს, თუმცა განსაკუთრებით საინტერესო არის შობის დღეები, პარალელურად როგორი იქნება. მაგრამ დღეს ორშაბათია, ველოდებით ჯერ კიდევ ერთ კვირას, იმისათვის რომ ახალი წელი დადგეს და დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები და რეკლამა გველოდება წინ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდა. ყველაფერი თვითონ გადაწყვიტა, რომ გაეკეთებინა, რამდენიმე წინასაშვებაო ძალიან საინტერესო სიუჟეტი მზადდება, მოახერხეს BMG-ის გუნდის წევრებმა, ანა და მოინახულეს ევროპის რამდენიმე ქალაქი. შესაბამისად ამასაც უახლოეს მომავალში შემოგთავაზებთ. ეხლა კი, როგორც ანამ უკვე დაანონსა, საქმიანი დილის დღევანდელი ანონსი ვნახოთ, სპიკერები და თემები. 24 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ ნელი კორკოტაძემ, დავით ჯურბენაძემ, ლევან კალანდაძემ, ზურაბ ჭიაბერაშვილი, მაკა გოცირიძემ, ელენე ჩომახიძე და მისი სტუმარი არჩილ გიორგაძემ. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ბენზინში ტყვიის შემცველობა საქართველოს მთავრობის დადგენილებით განსაზღვრულ ხარისხობრივ ნორმებს შეესაბამება. ამის შესახებ ინფორმაცია გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა გაავრცელა. უწყობა მსინჯები მთელი ქვეყნის მასშტაბით ბრენდირებულ და არაბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე აიღო. უფრო მეტ დეტალს ამაზე თათია ჩაფიჩაძე და მისი სტუმარი მოგვაწვდიან ინფორმაციის სახით. თათია, დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, დიახ, ნელი კორკოტაძე გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე იმყოფება ჩემთან ერთად და მასთან ერთად განვაგრძობთ სწორედ თემაზე საუბარს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საკმაოდ საინტერესო და კარგი ინფორმაცია, რაც გუშინ გავრცელდა თქვენი მხრიდან. 240 ბენზინგასამართი სადგური შემოწმდა ჯამში თუ არ მეშლება და არც ერთ შემთხვევაში არა თუ გადაჭარბება, არამედ სრულ ნორმამდეც არ იყო, რომ მოგვიყვეთ უშუალოდ სად შეიწავლეთ, ეს ეხებოდა თუ არა მთელ ქვეყანას, რომელ სადგურებზე მოხდა თქვათ აღება სინჯების და რა აჩვენა ამ კვლევამ, რომელიც თქვენ ჩაატარეთ. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა რომ ინტერესდებით მუდმივად გარემოსდაცვის საკითხებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპში. გნებავთ იგივე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით. დიახ, ჩვენ განვახორციელებთ მასშტაბური კვლევა. 240 სინჯი ავიღეთ ჩვენ ყველა რეგიონში, საქართველოს ყველა რეგიონში, დავფარეთ ძირითადი მუნიციპალიტეტები. ეს გახდათ შერჩევითი წესით შემოწმებები და ჩვენ გაუფრთხილებლად
წინასწარი შეტყობინების გარეშე, ასე ვთქვათ, დავიწყეთ ამ კვლევების ჩატარება და სინჯების აღება. შევამოწმეთ როგორც ბრენდირებული და ასეთი მსხვილი მიმწოდებელი კომპანიები, ასევე პატარა ავტოგასამართი სადგურები, სადაც ზოგჯერ შემთხვევაში ერთი სვეტიც კი იყო და როგორც გითხარით, საავტომობილო ბენზინში ავიღეთ საავტომობილო ბენზინის სინჯები და ჩავატარეთ კონკრეტულად და მიზანმიმართულად ტყვიასთან დაკავშირებით კვლევა. საბედნიეროდ არც ერთ ნიმუში არ აღმოჩნდა ნორმასთან მიახლოებული მნიშვნელობაც კი. ეს გახლავთ საკმაოდ რეპრეზენტატიული კვლევა და შეგვიძლია ჩვენ უკვე ვთქვათ, რომ ქვეყანაში აი ასეთი მასშტაბური კვლევის შედეგად ტყვია არ აღმოჩნდა საწვავში. ყველა ტიპის ბენზინის შეამოწმეთ რაც შემოდის სხვადასხვა ხარისხია, რეგულარი, დაუშვათ სუპერი. ანუ ჩვენ ავიღეთ აი ესეთი შერჩევითი წესით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ მინიმუმ ეს ერთი წყარო, რომელიც სავარაუდოდ შესაძლებელია იყოს იმის, რომ ჩვენ ტყვია გვიფიქსირდება სხვადასხვა ასე ვთქვათ, ამ მოქალაქეებმა დაიწყეს კვლევების ჩატარება და სისხლში ფიქსირდებოდა ტყვია, რაც სამწუხაროდ ცხადია. აქედან გამომდინარე ჩვენ ვამბობთ, რომ იმდენად მასშტაბური იყო ეს კვლევა, რომ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საწვავში, საავტომობილო ბენზინში ტყვია არ ფიქსირდება. თუ ჩაგიტარებიათ აქამდე, მე რამდენადაც ვიცი, იყო რაღაც პატარ-პატარა აქტივობები ამ კუთხით საწვავის მიმართულებით, თუ შეგვიძლია შევადაროთ, თუ დაფიქსირებულავდეს მე საწვავში და ეხლანდელი შედეგები რა კვადრატში. საბედნიეროდ ჩვენ არც ერთ კვლევაში არ დაგვიფიქსირდა არასდროს ტყვის გაადამეტება საავტომობილო ბენზინში. ნუ ცხადია, ესეთი მასშტაბური კვლევა არ იყო ხოლმე ესეთი პატარა, დაუშვათ 10-20 ავტოგასამართი სადგური და არც მაშინ და არც ახლა არ დაგვიფიქსირდა. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ არა მხოლოდ დაუშვათ სახელმწიფო უწყება ამ შემთხვევაში გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი, მათ შორის არსებობს არასამთავრობო სექტორის მიერ ჩატარებული კვლევები და არც მაშინ არ გამოვლენა საავტომობილო ბენზინში ტყვის შემოწმება, ვინ არის ავტორი ამ პასუხებს? ჩვენ ჩავატარეთ და გავიტანეთ ფაქტიურად, ასე ვთქვათ, გარეთ, ქვეყნის გარეთ ეს კვლევები, ტენდერის საფუძველზე გამარჯვებული საერთაშორისო აკრედიტაციის მქონე კომპანიამ განახორციელა ეს კვლევები და მათ შორის კომპანიამაც კი არ იცოდა, რომელი ავტოგასამართი სადგურიდან მიდიოდა კვლევა, იმიტომ რომ სინჯები მიდიოდა დალუქული და ლუქის ნომრით ხდებოდა მხოლოდ იდენტიფიცირება, ასე რომ ანუ ეს სრულიად სანდოა რეალურად ეს კვლევები და არ იწვევს არანაირ ერს. აქედან გამომდინარე ეს საერთაშორისო აკრედიტებული ლაბორატორიის მიერ ჩატარებული კვლევაა. არც მანამდე არ ქონდა ჩვენ ეჭვის შეტანის საფუძველი სხვა კვლევების შემთხვევაში, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ იყო საზოგადოების მაღალი ინტერესი, ჩვენ აი გარეთ გავიტანეთ რეალურად ამ კვლევის ჩატარება. თქვენც ახსენეთ და ჩვენც არაერთხელ გვისაუბრია ეთერში ამ თემაზე, ფიქსირდება ბავშვებში განსაკუთრებით დაავადებათა კონტროლის მონაცემებსაც თუ ავიღებთ და იუნისეფი ატარებს ამჟამად კვლევას, რომლის შედეგები პირველი კვარტალის ბოლოს იქნება ცნობილი 2019 წლის. ტყვის შემცველობა ხშირ შემთხვევაში დადებითად ვლინდება. რა წყარო რჩება მთავარი თუ კი საწვავს რიცხავთ როგორც ერთ-ერთი მთავარ მიზეზთან ეჭვის საფუძველი ერთ-ერთი აქ იყო. კიდევ რა წყაროები რჩება და თუ გეგმავს გარემოსდაცვითი სამინისტრო და დეპარტამენტი ამ შემთხვევაში აქტივობის გამოცემას? ჩვენ ასევე მოგეხსენებათ სისტემაში გარემოსდაცვითი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში ასევე ყავს გარემოს ეროვნული სააგენტო, რომელიც მისი უშუალო ფუნქცია რომ ჩაატაროს გარემოს მონიტორინგი და ეს რუტინულ მონიტორინგს ახორციელებს გარემოს ეროვნული სააგენტო. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჰაერში ჩვენ ტყვის შემცველობა არ გვიფიქსირდება ბოლო რამოდენიმე წლის მონაცემებს თუ გავაანალიზებთ. რაც შეეხება სხვა წყაროებს, მე ვარაუდობ, რომ სხვა წყაროები შესაძლებელია იყოს დაუშვათ იგივე როგორც სამშენებლო მასალები, შესაძლებელია იყოს იგივე საღებავები და სხვადასხვა წყარო, რომელიც ცხადია უნდა გამოვლინდეს. ახალი კვლევის ჩატარებას და უკვე ვთქვათ ამ ჯერჯერობით ამ ეტაპზე ეს არ გახლავთ გარემოსდაცვითი სამინისტროს, გარემოსდაცვითი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კომპეტენცია, თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ სამინისტრო მუშაობს ახალ რეგულაციაზე, რომელიც ქიმიურ ნივთიერებებს ნაერთებში და ასე შემდეგ დააწესებს გარკვეულ ნორმებს, მათ შორის მათი ქვეყანაში შემოტანის შემთხვევაში და ეს ასოცირების ხელშეკრულებიდან გვაქვს ჩვენ ეს ვალდებულება. ჩვენ მუშაობთ ამ კანონმდებლობაზე, მიმდინარეობს პროექტი და ჩვენ ვარაუდობთ, რომ მალე საკმაოდ ფორსირებულ რეჟიმში მოხდება ამ კანონმდებლობის დაწერა და შემდგომში უკვე ამ კანონმდებლობის ასე ვთქვათ გატანა პარლამენტში. აქედან გამომდინარე ჩვენ ეს კომპლექსურად უნდა დავძლიოთ ეს პრობლემა. ცხადია, ხა ვერ გამომრიცხავთ ჩვენ ჰაერში სხვა ტიპის დამაბინძურებელს, მაგრამ ტყვიასთან დაკავშირებით, როგორც გითხარით,
ტყვიის შემცველობა ჰაერში არ გუფიქსირდება. აქვე ვიტყვი თუ შეიძლება, რაც შეეხება საწვავთან დაკავშირებულ, ასე ვთქვათ, კონტროლს, საქართველოს მთავრობის დადგენილებით ასევე გამკაცრდა დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობის ნორმა 2019 წლის 1 იანვრიდან და იგი შეადგენს 50 მგ კილოგრამზე. აქამდე 100 იყო. ჩვენ ეტაპობრივად ვამკაცრებთ 2020 წლიდან უკვე 2020 წლიდან უკვე იქნება Euro 5-ის შესაბამისი გოგირდის შემცველობა 10 მგ კილოგრამზე. აქვე მინდა თქვა და ასე ვთქვათ გავაფრთხილო კომპანიები, რომ ჩვენ აუცილებლად განვახორციელებთ ასევე კვლევას დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობასთან დაკავშირებით და ყველას მიმართავთ თხოვნით, რომ მიაქციონ ყურადღება რა ტიპის საწვავი შემოდის ქვეყანაში, იმიტომ რომ როგორც გითხარით, გამკაცრდა ეს ნორმა უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან და ჩვენ გავაგრძელებთ ამ მართულებით კვლევებს მთელი საქართველოს მასშტაბით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ინფორმაციისთვის, წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს, სხვა კვლევებიც სწრაფად მივაგნებთ იმ წყაროს, რაც არის მთავარი დამობინძურებელი ამ შემთხვევაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე მოვახერხებთ ამ პრობლემების აღმოფხვრას. ნელი კორკოტაძე, გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე იყო დილიდან ჩვენი ორშაბათის სტუმარი. მადლობა თათიას და მის სტუმარს, საინტერესო მნიშვნელოვანი და ხშირად განსახილველი თემის უკვე კვალიფიცირებად მოწოდებისათვის იმედია ბევრისთვის სახელმწიფო გახდება სწორედ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით ყველა იმ შეფასების გაკეთება, რომელიც გარემოს დაცვას უკავშირდება და რომელიც ასე აქტუალურია ჩვენს გარშემო. ჩვენ ისევ Forbes-ის გუშინდელ დაჯილდოებას უბრუნდებით და კიდევ ერთხელ მინდა გაგაცნოთ გამარჯვებულები, რომლებიც Forbes Georgia's 2018 წლის ნომინანტები გახდნენ. ირმა ხეცურიანი Forbes Women-ი დასახელდა 2018 წელს, წლევანდელი ქალბატონი რჩეული სწორედ ის არის. რევაზ ვაშეკიძე ჩირინა როგორც 2018 წლის მეწარმე არის დასახელებული. კომპანია დირსი Forbes Georgia's პარტნიორად იქნა გუშინ დასახელებული და პალატაინი როგორც სტარტაპი. რაც შეეხება Forbes Social Impact-ი, ეს არის კომპანია Silknet-ი და გიორგი რამიშვილი, დავით მამულაიშვილთან ერთად. მოდით მათი კომენტარები მოვისმინოთ გუშინდელი საღამოდან. ძალიან საპასუხისმგებლო ტიტულია და ჩემს ტიტულებს შორის დაიკავებს განსაკუთრებულ ადგილს. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, Forbes-ის 2018 წლის ტიტულოვანი გოგო იყო, ნამდვილად მნიშვნელოვანია. მე გეტყვით, რომ არ ველოდებოდი და არც ვიცოდი. აი დღეს გავიგე ამის შესახებ, მაგრამ ნებისმიერი ჯილდო ეს არის ავანსი ჩემთვის ყოველთვის და გასაკუთრებულად მე ჩემი ორგანიზაციის წარმოებებს გავზდი ხარისხად და უფრო მეტად გავიზრდები და გამეთილდები. მართლა გითხრათ არ ველოდებოდი და ძალიან სასიამოვნოა და ორმაგად სასიამოვნოა ჩემთვის, რომ აი ზუსტად ამ ნომინაციაში მივიღეთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით არ არის ის საზოგადოება სრულფასოვანი, ვინც არ ზრუნავს თავის დაჭრილ მეომრებზე და ზუსტად ეს კიდევ უფრო გაზრდის ამ ჩვენი ფონდის ცნობადობას და პოპულარიზაციას ჩვენ საზოგადოებაში ყველა წევრს, ყველა ადამიანის შორის და ნამდვილად არ ველოდებოდი, ამიტომ ძალიან დიდი ემოციების ქვეშ მომიწია ამ ჯილდოს მიღება. ჩვენ 2018 წელს ჰქონდა ძალიან რთული წელი და ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ის წარმატებით დავასრულეთ. მე ვფიქრობ, რომ Forbes-ის ჯილდოც არის ჩემთვის წარმატების ერთ-ერთი სიმბოლო. მიტყოდი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ Forbes-თან და მის გუნდთან ერთად ძალიან ბევრი სამუშაო გავაკეთეთ 2018 წელს. ნაუცილებლად მადლობა უნდა უთხრათ ყველა დამსწრეს სტუმარს, რომლებიც თანამოძიარები გახდნენ ამ საღამოსი, როდესაც Forbes Georgia-მ შეაჯამა 2018 წელი და გამოვლდნენ ის ადამიანები, ვინც წლევანდელ წელს მათი მხრიდან რჩეულება დასახელდნენ. მათ შორის იყვნენ, რა თქმა უნდა, შარშანდელი პირველი ნომინაციის წარმომადგენლები. მადლობა მათ იმისთვის, რომ გუშინდელ საღამოს იყვნენ ჩვენთან ერთად და მადლობა პარტნიორებისათვის. ძალიან ბევრი სიახლე იყო და ნამდვილად წარმატებული იყო ჩემი აზრით Forbes-ის 2018 წელი. ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა გამარჯვებულს მინდა მიულოცო Forbes-ის ნომინაცია. ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი სტიმული, ძალიან დიდი დაფასება ასევე და როგორც მე 2017 წლის გამარჯვებული ვიტყვი, რომ ეს არის ის, რომელსაც თან არ ელოდები, ნამდვილად არ ველოდებოდი მე გასულ წელს და ასევე არის რომ დადასტურება რაღაცის რომ რაღაცას სწორედ აკეთებ და კარგს აკეთებ. ზოგადად მიმაჩნია რომ არაჩვეულებრივი ღონისძიება ჩაატარა Forbes-მა
მისმა ხელმძღვანელმა გიორგი საკაძემ და ამ შემოქმედებითმა კოლექტივმა, როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივი მეწარმეები იყვნენ, წარმატებულები, ისინი რომლებიც ინვესტიციებს აკეთებენ ქართულ ეკონომიკაში და გიორგი მათ სპეციალურად წარმოაჩინა ისინი. მე ვფიქრობ, მათი სტიმული არის მომავლისთვის, მომავალი წლის 2019 წლისათვის. მე მგონია ზედმეტია იმის ახსნა, თუ რამდენად ავტორიტეტული გამოცემაა Forbes-ი. და ჩვენ მოხარული ვართ, თუ ჩვენს ქვეყანაში არსებობს, ასე ვთქვათ, Forbes-ის სრული პაკეტი, ასე ვთქვათ, ამ გამოცემის და ყოველთვის საინტერესოა, მე ვარ მომხმარებელი, ესე ვთქვათ, ინტენსიური თქვენი ჟურნალის. დღევანდელი საღამო საინტერესო იყო, ისეთივე კარგი იყო, როგორც ჩარშან და მე პრაქტიკულად ვესწრები თითქმის ყველა თქვენ ესე ვთქვათ, წლიურ შეხვედრებს და სტიმულია, რასაკვირველია სტიმულია, იმიტომ რომ რახან ავტორიტეტულია და პრესტიჟულია იქ მოხვედრა Forbes-ის აღიარება ერთ-ერთი ყველაზე წონადი და ობიექტური საზომია ნებისმიერი ბიზნესმენისთვის. ამ ღონისძიებაზე დაჯილდოებული კომპანიებისთვის დიდი мотиваცია, იმიტომ რომ ნამდვილად პრესტიჟული ჯილდოა, საერთაშორისო ნორმის აღიარება. Forbes-ში წლის განმავლობაში ხდება ყველა ის მნიშვნელოვანი თვისება, რომელიც ჩვენი ქვეყნისათვის არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, გარემოსათვის. გამარჯვებული კომპანიები ყოველთვის უფრო მეტად არიან მოტივირებულები, რომ მიიღონ ეს ჯილდოები რეალურად და Forbes-ის ჯილდო სოფლიოში ცნობილი ჯილდო არის, რომელიც მნიშვნელოვანი არის ყოველი კომპანიისთვის, ვინც იღებს ამ ჯილდოს. მადლობა ამ ადამიანებს იმისათვის, რომ რეალურად ქმნიან Forbes-ისთვის საინტერესო მასალებს, ამბებს თუ იმ ყველა ისტორიას, რომელსაც თქვენ გიზიარებთ. ასეთი იყო გუშინდელი საღამო, თუმცა კიდევ არაერთ საინტერესო დეტალს გაგიზიარებთ დღის განმავლობაში საქმიან ეთერებში. საქმის კურსის ეთერს უნდა დაელოდოთ, რა თქმა უნდა. ჩვენ კი რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ნოემბრის მონაცემებით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წლიური ბიუჯეტის 45%-ის აუთვისებლობა დაუფიქსირდა. უფილტრო და ფილტრიანი სიგარეტის აქციზური მარკის განაკვეთი გათანაბრდება. საბანკო ექსპანსიასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებზე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი სადაზღვეო კომპანიებს გამოეხმაურა. ბიზნეს სიახლეებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამისათვის 2018 წლის ბიუჯეტით განსაზღვრული 713 მილიონი ლარი 18 დეკემბერს ამოიწურა, რის გამოც ჯანდაცვის სამინისტრომ პროგრამას 15 მილიონი დაუმატა და მისი ბიუჯეტი 728 მილიონამდე შეივსო. როგორც ირკვევა, საყოველთაო ჯანდაცვის შეუფერხებელი ოპერირებისათვის არც ეს თანხა აღმოჩნდა საკმარისი. ამ თანხიდან 727 მილიონი უკვე დახარჯულია, ამიტომ სამინისტრომ პროგრამას კიდევ 5 მილიონი ლარი დაუმატა, რითიც მისი მოსულობა 733 მილიონ ლარამდე გაიზარდა. იანვარ-ნოემბრის მონაცემებით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წლიური ბიუჯეტის 45% აუთვისებელი ჰქონდა. ასეთია სახელმწიფო ხაზინის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები. სამინისტროს 2018 წლის ბიუჯეტი თავდაპირველად 1,815 მილიონ ლარს შეადგენდა. ხაზინის ინფორმაციით კი 11 თვეში ამ თანხიდან მხოლოდ 1 მილიარდი ლარი იყო ათვისებული. შესაბამისად, დეკემბერში გასაწევი ხარჯი 811 მილიონ ლარს შეადგენდა. აუთვისებლობის მიზეზად მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების ხება სახელდებოდა პარლამენტის მიერ 13 დეკემბერს დამტკიცებული ცვლილებით. სამინისტროს 2018 წლის ბიუჯეტი 250 მილიონი ლარით შემცირდა. შესაბამისად, დეკემბერში ასათვისებელი თანხა 561 მილიონი ლარია. უფილტრო და ფილტრიანი სიგარეტის აქციზური მარკის განაკვეთი გათანაბრდება ცვლილება საქართველოს საგადასახადო კოდექსში შედის. საკითხის განსახილველად დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე პროექტის ერთ-ერთმა ინიციატორმა ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე მაკაკის ზოიძემ წარადგინა. ის განმარტავს, რომ კანონპროექტის შემუშავების მიზანი ქვეყანაში თამბაქოს მოხმარების შემცირების და საბიუჯეტო შემოსავლების ზრდა. ფილტრიანი და უფილტრო სიგარეტებისათვის გათვალისწინებული აქციზის დიფერენცირებული განაკვეთის გათანაბრება კი ამ ყველაფრის ერთ-ერთი წინაპირობა იქნება. ზოიძე ამბობს იმასაც, რომ კანონპროექტის მიღება ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილს 45 მილიონი ლარით გაზრდის. კომიტეტმა მესამე მოსმენით განიხილა და მხარი დაუჭირა პარლამენტის წევრის დავით სონღულაშვილის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილ საქართველოს საზღვაო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ საქართველოს კანონის პროექტსაც.
ელექტრონული სიგარეტის წარმოებელი კომპანიის ჯულის 1500 თანამშრომელი კი თამბაქოს გიგანტი კომპანიის ალტრიასაგან $2 მილიარდ ბონუსად მიიღებს. ეს სხვადასხვა ფაქტორზე იქნება დამოკიდებული, მათ შორის იმაზე, თუ რა ხნის განმავლობაში მუშაობდა ეს ადამიანი კომპანიაში და აქციათა რა ნაწილს ფლობს იგი, თუმცა საშუალოდ ეს დაახლოებით 1,300,000 მიაღწევს. CNBC აღნიშნავს, რომ ეს ტრანზაქცია დივიდენდის ხასიათის არის და ის გარიგების ნაწილია, რომლის მიხედვითაც ალტრიამ ელექტრონული სიგარეტების წარმოებელ კომპანიაში $12 მილიარდ 800 მილიონი ოდენობის ინვესტიცია განახორციელა. ელექტრონული სიგარეტის მწარმოებელი ჯული 2017 წელს დაარსდა და რეკორდული ზრდის შედეგად კომპანიამ შტატების ელექტრონული სიგარეტის ბაზრის 72% დაიკავა. ისევ საქართველოს უბრუნდებით, საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა კახა კიკნაველიძემ კი სადაზღვევო კომპანიებს საბანკო სექტორის ექსპანსიასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებზე უპასუხა და აღნიშნა, რომ დაზღვევა ფინანსური სერვისია, რომელიც ბანკებს არ ეზღუდებათ, თუმცა მათ მომხმარებელს არჩევისას აუცილებლად რამდენიმე სადაზღვევო კომპანია შესთავაზებენ. სადაზღვევო სერვისი არის ფინანსური სერვისი და ფინანსური მომსახურების ნაწილი, რომელიც საბანკო სფეროს და ბანკებს არ ეზღუდებათ. ამასთან ჩვენ ცნობილია, რომ მომხმარებელთა უფლებების დაცვის წესებით, ყველა ბანკმა უნდა შესთავაზოს რამდენიმე სადაზღვევო კომპანია, როდესაც მომხმარებელი ირჩევს აუცილებელი დაზღვევის პროდუქტს. აჭარაში კორომხეთი ჰესის პროექტი აღარ განხორციელდება. ამის შესახებ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში წერია. პროექტის ამ ფორმით განხორციელებაზე უარი თავად ინვესტორმა თქვა. 150 მეგავატიანი კორომხეთი ჰესის მშენებლობა აჭარაში მდინარე აჭარის წყალზე იყო დაგეგმილი. ის კასკადის ნაწილად განიხილებოდა, რომელშიც შუახევი ჰესით შედის. სავალუტო ფონდის ანგარიშის თანახმად მთავრობამ მსხვილ ენერგოპროექტთან დაკავშირებით გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულების შეზღუდვის ვალდებულებებს იღებს. საუბარია სამ პირობაზე. გარანტირებული შესყიდვის მაქსიმალური ხანგრძლივობა 8 თვით უნდა განისაზღვროს, მაქსიმალური ტარიფი 6 ცენტი კილოვატზე, მიმდინარე მოლაპარაკებები კი არაუმეტეს 650 მეგავატის სიმძლავრის პროექტზე უნდა იყოს წარმოებული. ან წესებიდან გამონაკლისის შესაძლოა მხოლოდ ნამახვანი ჰესების კასკადთან დაკავშირებით იყოს დაშვებული. დოკუმენტში აღნიშნულია ისიც, რომ კორომხეთი ჰესთან და ნამახვან ჰესების კასკადთან დაკავშირებით ფისკალური რისკების ანალიზია ჩატარებული. თბილისის მერია კი სატელევიზიო ანძის იჯარით გაცემას, რადიოქალაქის კი გასხვისებას გეგმავს. დედაქალაქის მერის გათვლებით თბილისის ანძის რეაბილიტაციის პროექტის ბიუჯეტი $10 მილიონი იქნება. რადიოქალაქის პროექტი კი $20 მილიონი არის შეფასებული. თბილისის მერის ეკონომიკური საქალაქო სამსახურის უფროსმა ანდრია ბასილიამ ისაუბრა ამ კონკრეტულ რიცხვებზე და განმარტა, რომ ინვესტორებთან პროექტების ღირებულებაზე ვაჭრობა შესაძლებელია. ანძის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არის სტრატეგიული ობიექტი და ჩვენ არ განვიხილავთ გასხვისებას. ანძის შემთხვევაში ეს იქნება გრძელვადიანი იჯარა, ჩვენ ვფიქრობთ 25 წლიანი იჯარაზე, თუმცა თუ მივიღებთ გონივრულ შემოთავაზებას ბიზნესიდან, ჩვენ გადავხედავთ ამ პირობას, ვადას გულისხმობ და ვაჭრობა შედგება იმ საიჯარო თანხაზე, რომელსაც გადაიხდის უკვე ბიზნესი ამ ობიექტში. რადიოქალაქის შემთხვევაში ეს იქნება ჩვეულებრივი გასხვისება, ანუ პირობა დადებული აუქციონი იქნება სავარაუდოდ, სადაც ინვესტორის შემოვა უნდა განახორციელოს ის პროექტი, რაც ჩვენ გვაქვს შემოთავაზებული და ვაჭრობა იქნება შესაბამის თანხაზე, ანუ პრივატიზების თანხაზე. რაც შეეხება თავად ამ წინადადებებს და მის მომგებიანობას, კოლიერსის კონსალტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელის რადიოქალაქის პროექტის ავტორის ლევან გვარამაძის ინფორმაციით, მუხიანში მრავალფუნქციური გასართობი სივრცის განვითარებას და სრულად დატვირთვას დაახლოებით 3 წელი დასჭირდება. BMG-სთან კერძო სექტორისათვის პროექტის პრეზენტაციის დასრულების შემდეგ ისაუბრა მან და აღნიშნა, რომ დაგეგმილია პროექტის განხორციელებიდან მესამე წელს ეს ტერიტორია უკვე მოიჯარეებით ბოლომდე იყო შევსებული, ინვესტიციას კი ოპერირებიდან 6 წლის თავზე ამოიღებს, ანუ ხარჯს დაფარავს შესაბამისად შემწყიდველი. რაც შეეხება ვიზიტორების რაოდენობას, მათი გათვლებით ცენტრის დღეში დაახლოებით 5000 ვიზიტორი უნდა ჰყავდეს, რაც წელიწადში 2 მილიონს უტოლდება. ეს გასართობი ობიექტი იქნება და ამიტომ დატვირთვის თვალსაზრისით საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვებია, ამბობს გვარამაძე. რადიოქალაქის პროექტის ღირებულება, როგორც უკვე აღნიშნეთ, $20 მილიონი და მისი განხორციელებისათვის ტერიტორიის გასხვისება იგეგმება.
სინერჯი კაპიტალი ქარელის ხილის და ჩაიმანიას მეწილე გახდა. კომპანიამ პარტნიორებს შორის დამფუძნებელთან შეთანხმება უკვე გააფორმა. ქარელის ხილი დღეისთვის ადგილობრივი ბაზრის 20%-ს ფლობს და 11 მაღაზიათა ქსელშია წარმოდგენილი 15 პროდუქტით. ქარელის ჩირის ძირითადი მიზანი კი ის არის, რომ მოსახლეობამ ტკბილეულობა ჩაანაცვლოს ეკოლოგიურად სუფთა ჯანსაღი და ქართული ხილისგან წარმოებული პროდუქციით გამარტავენ კომპანიაში. კომპანიაში ჩვენი კომპანია შედის წილობრივი მონაწილეობით და შესაბამისად დაიწყება ინსტიტუციონალური განვითარება. ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ორივე კომპანიას აქვს პოტენციალი, რომ გაიზარდოს შემდეგი რამოდენიმე წლის განმავლობაში 5-ჯერ და მეტჯერ და სწორედ ეს იქნება ჩვენი ამოცანა. ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ ორივე კომპანიას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ხარისხის პროდუქცია. ამ ორ კომპანიასთან ერთად ჩვენ დაგეგმილვთ ეს მიმდინარე დამუშავებაში 20-მდე კიდევ ძალიან დიდი პოტენციალის მქონე მარკის პოტენციალის მქონე კომპანიებია, რომლებიდანაც ჩვენ მინიმუმ 15 მომავალ წელს დეტალურად შევისწავლით და მათთან გავაფორმებთ შეთანხმებებს, შევალთ წილში ამ კომპანიებში და მათ განვითარებაზე შემდეგი წლების განმავლობაში გავაგრძელებთ. ამ პრეზენტაციაზე მედიას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ სინერჯი კაპიტალის ახალი თანადირექტორისათვის, ეკონომიკის ყოფილი მინისტრისათვის კითხვები დაესვა და რა თქმა უნდა BMG-მ დიმიტრი ქუმსიშვილთან ერთდროულად რამდენიმე თემაზე გადაწყვეტა კითხვის დასმა. დიმიტრი ქუმსიშვილი BMG-ს კითხვაზე თუ როგორ შეაფასებს ის მოგების გადასახადის რეფორმას, პასუხობს, რომ ეს რეფორმა წარმატებულია. მოგების გადასახადის რეფორმირებას ყოფილი პრემიერი ეწინააღმდეგებოდა ქართული ოცნების თავმჯდომარემ ამ რეფორმის გატარებისათვის მაშინდელი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი საჯაროდ გააკრიტიკა და მედიასთან აღნიშნა, რომ მოგების გადასახადის ერთ დღეში გაუქმება არ შეიძლებოდა. ამ საკითხზე მას ყოფილ პრემიერთან შიდა კამათიც ჰქონდა, როგორც ივანიშვილი ამბობს. ყოფილი ვიცე-პრემიერი აღნიშნავს, რომ ეს უშუალოდ ბიძინა ივანიშვილის და გიორგი კვირიკაშვილის შორის ურთიერთობის საკითხია. თავად კი რეფორმა ქუმსიშვილი აღნიშნავს, რომ წარმატებულად მუშაობს. ბატონ თელარა, თქვენ ახლა პოლიტიკაში მაბრუნებთ, მე კიდე პოლიტიკიდან წარმოვედი. ბატონ ბიძინას და ბატონ გიორგის ურთიერთობები ეს არის მათი ურთიერთობები და მათ აქვთ თავიანთი ურთიერთობები, რაც ეხება თვითონ რეფორმას, მე მგონია, რომ რეფორმა წარმატებულია. ყოფილი ვიცე-პრემიერი სინერჯი კაპიტალის თანადირექტორი BMG-ს კითხვაზე თუ რას მიიჩნევს ბიზნესის მთავარ საჭიროებად და ბიზნესის მთავარ გამოწვევად, ამბობს, რომ ეს პირველ რიგში გაცილებით უფრო მჭიდრო და გულახდილი კომუნიკაციის არსებობაა. სინერჯი კაპიტალის თანადირექტორი ფიქრობს, რომ ბიზნესისათვის ასეთი ინფორმაცია უაღრესად მნიშვნელოვანია. ქუმსიშვილი იმასაც ამბობს, რომ მთავრობამ უნდა შექმნას კერძო სექტორთან კომუნიკაციის ბევრად უშუალო და გულახდილი პლატფორმა, რაც ქვეყნის კერძო სექტორს განვითარებაში დაეხმარება. მისივე თქმით, ის თანამდებობაზე ყოფნის დროს ფიქრობდა, რომ კერძო სექტორთან გულახდილი იყო და მათ მნიშვნელოვან ინფორმაციას აწვდიდა, თუმცა დღევანდელი გადმოსახედიდან მაინც მიიჩნევს, რომ ამ მხრივ მეტის გაკეთება შეიძლებოდა. ერთი რაც შემიძლია ვთქვა და ჩემ პირად გამოცდილებაზე ვამბობ, მე ყოველთვის თვლიდი, რომ საკმაოდ გახსნილი ვიყავი ბიზნესთან და საკმაოდ ბევრი ინფორმაციას ვაწვდიდი ბიზნესს, თუმცა დღეს ჩემი გადმოსახედიდან ესესი არ იყო და გაცილებით მეტი ინფორმაციის მიწოდება შეიძლებოდა ბიზნესისთვის. ბიზნესს სჭირდება მეტი ინფორმაცია მთავრობიდან, მე ახლა ამას ჩემ თავზე ვამბობ და ვთვლი, რომ შესაქმნელი არის სპეციალური პლატფორმები, რომელიც გაცილებით უფრო მეტ ინფორმაციას მისცემს ბიზნესს, მისცემს შესაძლებლობას ბიზნესს, რომ იგივე ანალიტიკური მასალები ძალიან მარტივად იყოს ხელმისაწვდომი, მარტივად დამუშავდეს ეს ანალიტიკური მასალები, აეწყოს სწორი არხები და შესაბამისად ბიზნესმა მეტი და მეტი სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. ეს იყო ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილი, თუმცა დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრ საინტერესოს მოვისმენთ ჩვენს ეთერში. მადლობა ანას, ახლა კი ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს. საქართველოს საფონდო ბირჟის ბოლო მიმოხილვით, რომელიც 2018 წელს გვექნება, საინტერესო იქნება წლის შეჩამება, როგორია ბირჟის ლევანდელი მონაგარით, ლევან დილამშვიდობის და ყურადღებით გისმენთ. დილამშვიდობის წლის ბოლო მიმოხილვა სამწუხაროდ არასასიამოვნო ინფორმაციით უნდა დავიწყო. არც ეროვნულ და არც უცხოურ ვალუტაში არც ერთი გარიგება არ დადებულა გასულ კვირას. უნდა ითქვას, რომ წლის ბოლოს მოხშირდა ასეთი შემთხვევები, რაც პოზიტიური სიახლე ნამდვილად არაა. რაც შეეხება 2018 წელს საქართველოს საფონდო ბირჟაზე ფაქტობრივად ერთგვარი წმენდა განხორციელდა.
რადგან 60-ზე მეტი კომპანიის დელისტინგი მოხდა. გიორგი ფარესიშვილმა ბირჟის ხელმძღვანელმა ამაზე არაერთი კომენტარი გააკეთა და აღნიშნა, რომ ეს სხვადასხვა მოთხოვნებმა გამოიწვია, მაგალითად, აუდიტისა და ბუღალტრული აღრიცხვის შესახებ კანონმა, რომელიც კომპანიებს ავალდებულებდათ დაექირავებინათ შესაბამისი დონის აუდიტორული კომპანია. თუმცა ცხადია იყო ახალი ფასიანი ქაღალდებიც, მაგალითად, სულ ახლახანს დალისტული ნიდერლანდების განვითარების საფინანსო კომპანიის 103 მილიონი ლარის ჯამური ღირებულების ობლიგაცია, ასევე სააქციო საზოგადოება ნიკორა ტრეიდის მიერ განთავსებული ფასიანი ქაღალდები და ასე შემდეგ. იმედი 2019 წელს ბირჟა გაცილებით ლიკვიდური და აქტიური იქნება. 2018 წელს ჩვენს მიმოხილვას დაემატა ლონდონის საფონდო ბირჟა, რომელმაც ფაქტია გაამართლა და სწორედ მისით განვაგრძობთ ჩართვას. საქართველოს ბანკის 573,000-ზე მეტი აქციაზე დაიდო გარიგება, რომლის ჯამური ღირებულებაც 7,725,000 ფუნტ სტერლინგი იყო. ჯორჯია კაპიტალის 120,000-ზე მეტი აქცია გასხვის და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 87,000-ზე მეტი, TBC ბანკის კი 177,000-ზე მეტი და მისი ფასი 2,5 მილიონი ფუნტი იყო. კვლავ დაეცა სამი მათგანის აქციების ფასი, მატება ჰქონდა მხოლოდ ჯორჯია კაპიტალის ფასიან ქაღალდებს, გადავხედოთ მათ საბაზრო კაპიტალიზაციასაც. TBC ბანკის ჯგუფი 728 მილიონი ფუნტადაა შეფასებული, საქართველოს ბანკი 648 მილიონი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 388 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 273 მილიონი ფუნტი. ქართულ კომპანიებს ლონდონის საფონდო ბირჟაზე წარმატებულ 2019 წელს უსურვებ, ჩვენ კი დაუბრუნდეთ საქართველოს საფონდო ბირჟას, გასულ წელს მისი ინდექსი 215 პუნქტი იყო, თუმცა ერთი წლის განმავლობაში ის 151 პუნქტამდე დაეცა, რაც ცხადია ზემოთხსენებული 60 კომპანიის დელისტინგის ბრალია, ერთგვარად, რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, ისიც შემცირდა და თანასწლება არც მეტი არც ნაკლები 2 მილიარდიანი იყო. გასულ წელს მისი მაჩვენებელი 3 მილიარდ 773 მილიონი ლარი გახლდათ, ახლა კი 1,995 მილიონია. ასეთი იყო გასული 2018 წელი საქართველოს საფონდო ბირჟისთვის. ჩვენს ეთერებში არაერთხელ გვიხსენებია კაპიტალის ბაზრის განვითარების მნიშვნელობა, ამიტომ აღარ ვისაუბრებ საფონდო ბირჟის როლზე ჩვენს ეკონომიკაში, უბრალოდ წარმატებულ და საქმიან წელს უსურვებ ჩვენს კომპანიებს. ლევან, მადლობა საინტერესო ეთერისთვის. კიდევ ერთი თემა, რომელსაც მინდა დაუბრუნდე საქმიანი დილის ეთერში, ეს თხილს ეხება. პარასკევის ეთერში ამ სტუდიაში მეთხილეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და სურსათის ეროვნული სააგენტოს შესაბამისი დეპარტამენტის ხელმძღვანელი განმარტავდნენ, რომ რისკები საჭმელად უვარგისი თხილის შიდა ბაზარზე მოხვედრის ან საექსპორტო გაგზავნილ პარტიებში მინიმალურია და სახელმწიფოს მხრიდან ყველა საერთაშორისო აღიარებული ნორმა, რომელიც ხარისხის კონტროლს უზრუნველყოფს, დაცულია. ჩვენი რესპონდენტები სტუდიაში არადამაჯერებლად და არაკვალიფიცირებულად მიიჩნევდნენ შეფასებას და პრეტენზიას იმასთან დაკავშირებით, რომ არსებული კონტროლის მექანიზმი საკმარისი არ არის. ეთერში მოსმენილს არ ეთანხმება ხარისხის ლაბორატორიის კონსულტანტი, რომელიც უკვე საქმიანი დილის სტუდიაში თავად შემოგვიერთდა და მასთან ერთად მასპინძლობთ ლევან კალანდაძე, შეფასე მულტიტესტის დირექტორს, ასევე როგორც ვითხარით, დავით ჯორბენაძე, ხარისხის ლაბორატორია Quality Labs კონსულტანტი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენი კომენტარი საპასუხო იყო ის განმარტებები, რომელიც ჩვენ პარასკევის ეთერში მოვისმინეთ, მაგრამ თქვენთვის არ აღმოჩნდა არგუმენტები ის, რაც ეთერში იყო გაკეთებული. მოდით მე იმ პოზიციებს კიდევ ერთხელ დაუბრუნდები, რომელიც ამ სტუდიაში მოვისმინეთ. მათ შორის ის, რომ თხილი მოწმდება საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით იმდენჯერ, რამდენსაც ითვალისწინებს ყველა ევროპული ცივილიზებული განვითარებული და ზოგადად მსოფლიო სტანდარტი. თქვენ რატომ არ იზიარებთ, რატომ არ ეთანხმებით ამ კონცეფციას? თანამდებობები ვიყოთ, რეალურად პირველი განცხადება, რომელიც გამოაქვეყნა სურსათის ეროვნულ სააგენტომ, ეს იყო განცხადება, რომელიცაც რასვით, ანუ ევროკავშირის სწრაფი განგაშის სისტემით საქართველოს მიიღო 6 შეტყობინება. სამწუხაროდ რასპის სისტემასთან, ანუ უწყებას, რომელსაც უშუალოდ ევალება ზედამხედველობა ამ ასე ვთქვათ, თხილის ექსპორტთან დაკავშირებით, ანუ რეალურად ცუდია, რომ მას არ აქვს, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული კავშირი, არათუ კავშირი, არამედ ეს ღია პორტალია, რომელზეც თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ შევიდეს და აიღოს ინფორმაცია. 2018 წელს საქართველოს დაფიქსირდა 8 შეტყობინება, 8 ნოტიფიკაცია და არა 6. ეს ღია ინფორმაცია ყველასთვის, რომელიც აბსოლუტურად ყველა შეუძლია ნახოთ. ეს არის 8 პარტია გაჩერებული, 8 პარტია იყო დაბრუნებული, ანუ პირველი მაქედონია დავიწყოთ. მეორე პრობლემა არის ის, რომ ვერავის ბულგარეთშია, ბატონ დავით, გაჩერებული. რავი, არის ბულგარეთში, ანუ ბულგარეთი ეს იყო პირველივე საბაჟო ლაბორატორია, რომელიც შეხვდა ამ შემთხვევაში ქართულ თურქს, ეს იყო ბულგარეთი. ერთი ავსტრია. ბატონო, ბოდიში.
დიახ, 8 არის, ასე ვთქვათ, აი ავსტრიაში საბოლოო ჯამში მიდიოდა ავსტრიაში ეს თურქეთის გადამისამართება ხდებოდა. თუმცა 8 თვით, ცუდია რომ მაქედან დავიწყოთ ეს გაუგებრობა იწყება პირველ რიგში. რაოდენობრივად, ანუ ვიწყებ რომ არაზუსტია ის მონაცემი, რომელსაც ესაკუთვნებს სოციალური სააგენტო. მეორე პრობლემა არის ის, რომ რეალურად ის თემა, რომ ალფა-ტოქსინის რაოდენობა, ანუ გამობრუნება, ალფა-ტოქსინის დაავადებული თხილის ჩვეულებრივი მოვლენა, ნამდვილად უეთანხმება ჩვეულებრივი მოვლენა, არა მხოლოდ ალფა-ტოქსინის დაავადებული თხილის, არამედ ნებისმიერი დაბინძურებული სულსაეც უკან დაბრუნება ჩვეულებრივი მოვლენა. თუმცა თვითონ ალფა-ტოქსინი თხილში ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, იმიტომ რომ არის ასეთი სოკო, ასპერგუს ფლავუსი, რომელიც მოყვება ყველა მარცვლობას. თუმცა უნებელია სანამ დაიწყება ტექნოლოგიური პროცესი არეო, ანუ არასორი შეგროვება, არასორი დაბინავება, არასორი შენახვა, არასორი გაშრობა, არასორი ტრანსპორტირება და ამავდროულად. ანუ რეალურად ტექნოლოგიური ციკლის დარღვევის დროს ვიღებთ ჩვენ ალფა-ტოქსინს, რომელიც არის საკმაოდ მძიმე ტოქსინი, ანუ ნომერ პირველი კანცეროგენად ითვლება დღეს საქართველოში, მათ შორის ბოლო პარტია, რომელიც იყო, ეს 54 იყო, ასე ვთქვათ, მიკრომოლი იყო, თუ არ ვცდები ალფა-ტოქსინის რაოდენობა, ეს იმდენად დიდი რაოდენობა, ეს მომწამლავია, სიცოცხლისთვის შეუთავსებელია და რეალურად ეს არ არის რაოდენობა, რომელიც ტრანსპორტირების პერიოდში შეიძლება, ასე ვთქვათ, სად ხედავთ პრობლემას, თუ რეალურად შემოწმება ხდება, მათ შორის კომპანიების წარმომადგენლები, მეთხილეთა ასოციაციის ხელმძღვანელებს, რომ მათი მხრიდან არის მაქსიმალურად გაფრთხილება იმის, რომ შემოწმდეს თხილი, იმიტომ რომ მათ უბრალოდ არ აწყობთ. ეს ხო მათთვის ზედმეტი ხარჯია, როცა აგზავნიან ტვირს და მერე უკან უბრუნდებათ. აი ზუსტად მაპატიეთ, ზუსტად მან რო ისევ პრობლემა, ანუ გარკვეულწილად სულსაცუნებლობის სააგენტოსა და მათ ზედამხედველ ასე ვთქვათ, სოფლის სამინისტროს პოლიტიკის ზედამხედველობის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებებს შორის ხედავთ გარკვეულ არათანმიმდევრულ, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო. მაგალითად, სულსაც მე წამოვედი მომზადებული, ასე ვთქვათ, სულსაც ერთ-ერთი ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, სოფლის სამინისტროს აწყადებს, რომ არ შეიძლება დაავადებულ პოზიციას, რომელიც ევროპის ქვეყნიდან საქართველოში ბრუნდება, ამ პროდუქციის გადაზავება ხდება ჯანსაღ თხილთან, თუ მაჩვენებლები შედგება ნორმებში თხილი ხელახალ ლაბორატორიულ შემოწმებას გავიდა, ამის შემდეგ მიეცემათ მეწარმეებს მათ რეალიზების საშუალება. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ დასაშვებ ნორმას აჭარბებს, აღნიშნულ თხილის გაზ ზეთის გამოხდა ხდება. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს არის უშუალო პოზიცია. ამ სტუდიაში მათ შორის სურსათის უნებლობის სამსახურის ხელმძღვანელი ადასტურებდა, რომ თუ თხილი უკან დაბრუნდება ისე, რომ მას გადაჭარბებულად დაუდასტურდება ალფა-ტოქსინის რაოდენობა, ხდება უტილიზაციაც პროდუქტის. კი, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვა რაღაცასაც აწყდებენ. თუ ვერ ბატონო, უტილიზაცია უნდა აუცილებლად უნდა მოხდეს უტილიზაცია. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ვისმენთ, რომ ხდება თხილის გადარჩევა, ხდება ასე ვთქვათ, ანუ გადაზავებას, მოკლედ რას გულისხმობთ, თქვენ თუ გაქვთ 1 კილო დაავადებული თხილი და დაუმატეთ მას 9 კილო ჯანმრთელი თხილი, ჯანსაღი თხილი, ამ შემთხვევაში სტატისტიკურად უნდა მივიღოთ ჩვენ ასე ვთქვათ მცირე რაოდენობა, მაგრამ იმის ალბათობა, რომ ყველამ თანაბარი რაოდენობით შევჭამოთ, როგორც ჯანმრთელი, ასევე დაბინძურებული თხილი, ამის ალბათობა ძალიან მცირეა. ვინ უნდა გააკონტროლოს, როგორ უნდა გააკონტროლოს, ეს მაინტერესებს. ეს არის სულსაც როდესაც 2016 წელს სახელმწიფომ დაინახა გარკვეული საფრთხეები თხილის ბიზნესში. ამ შემთხვევაში დაიწყო მიიღო თხილის ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც საკმაოდ კარგი რეგლამენტია, რომელიც ეფექტურად იმუშავა 2 წლის განმავლობაში. ანუ ინფორმაცია, რომ მაგალითად ალერგენებთან დაკავშირებით 2 წლის განმავლობაში რასპიდან შეტყობინება არ მიღებულა, მთლიანად არის ამ ტექნიკური რეგლამენტის და ლაბორატორიების დამსახურება, იმიტომ რომ 2 წლის განმავლობაში ეს ვიცით ინფორმაცია, რომ იქიდან არ მოსულა, მაგრამ ჩვენ ვიცით ინფორმაცია და რეალურად ჩემი ლაბორატორია ამოწევს 15-მდე პარტია დაიბლოკა საქართველოში და არ გავიდა ევროპაში, იმიტომ რომ თხილი იყო ფალსიფიცირებული. ანუ რეალურად რისკები არის და ეს რისკები ევროპამაც დაინახა და ზუსტად ამის გამოძახილია ის, რომ 2000 თუ აქამდე მოწოდებოდა შესული ქართული თხილის 20%, იავნიდან უნდა შემოწმდეს 50%. ასაგები. კარგი. ბატონო, რა პრობლემასთან გვაქვს მთელი ჯაჭვი რომ ავიღოთ? წარმოების ტექნოლოგიური გადამუშავების მოდი ჯერ ამაზე ვისაუბროთ ხელის გულზე რეალურად რა პრობლემა ჩანს გამომდინარე იმ საუბრებიდან რაც თქვენს მოისმინეთ ჩვენთან ეთერში თქვენ პირადად როგორც კომპანიის წარმომადგენელი რა პრობლემას ხედავთ იცით რა წმინდა ტექნოლოგიურ საკითხებზე ვერ ვისაუბრებ იმიტომ რომ ჩვენ თხილის საწარმოს ტექნოლოგიური პროცესები კარგად არ ვიცით მე პირადად არ ვიცი თუმცა ამ შემთხვევაში ის რომ ფაქტი მნიშვნელოვანია ხა ჩვენი ქვეყანა არ არის ხა დიდი ექსპორტიორი და ბევრი პროდუქციის და ან მოკლედ ძლიერი მხარე ეს ჩვენი არ არის ბუნებრივია თხილთან დაკავშირებული პრობლემა არის დიდი პრობლემა ანუ მისი დისკრედიტაცია ბუნებრივია საბოლოო ჯამში აისახება აუცილებლად მეწარმეებზე და ბიზნესზე და ნუ ჯანმრთელობის და სხვა საკითხები კიდევ ასევე ახლავს ამას. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ახლა კონკრეტულ შემთხვევაში პირველ რიგში უნდა გაირკვეს სადაური თხილი, ანუ შეიძლება არის შემთხვევები მე გამიგია, რომ ვთქვათ აზერბაიჯანული თხილი ერევა ქართულ თხილს
ხო, კანონი დაშვებული აქვს რაღაც პროპორციები აქვს, კანონი დაშვებულია და ამის შემდეგ ხდება მისი ექსპორტი საქართველოსთან. თუ ეს აზერბაიჯანული თხილი ან ნაწილობრივ არის დაუშვათ, მაშინ გასარკვევია რომ მოხდა თუ არა მისი კონტროლი თქვა ჩვენ საზღვარზე. თუ მთლიანად ჩვენია ან არ აქვს მნიშვნელობა შერეულია, მაშინ ექსპორტის შემთხვევაში მოხდა თუ არა ლაბორატორიული კვლევა. ხო, ვინ ჩაატარა ეს ლაბორატორიული კვლევა? თუ საბოლოო ჯამში მეწარმემ თვითონ გადაწყვიტა რომ ამას არაფერი არ ჭირდება და აუცილებელი რომ 100%-ით ყველა პარტია იყოს შემოწმებული. არა, რა თქმა უნდა, არ არის აუცილებელი, ეს შეუძლებელია, ფიზიკურად შეუძლებელია, უნდა იყოს ეს ყველაფერი ადეკვატური და რაღაცა ლოგიკას ექვემდებარებოდეს. ახლა ეს კონკრეტული შემთხვევა რომ თავიდან ბოლომდე გამოვიძიოთ, თქვა სიტყვაზე რა, ესეც რაღაცას მოგცემს. აი ან ის წინა რვა შემთხვევა რომ იყოს კარგად გარკვეული, ხო, როგორ არის რა არის. ეს ჯამში რაც ახლა აღწერეთ, ხელეწიფება დღევანდელი კანონმდებლობით სურსათის ეროვნულ სააგენტოს თავიდან ბოლომდე ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მიკვლევადობა არის ეს, ანუ საიდან რა მოვიდა, ეგ მაგის გარკვევა შეიძლება, მაგრამ მე რაღაც უფრო სხვა ჭრილში გადავიტან. ეხლა ამ წუთას ვლაპარაკობთ თხილზე და აფლატოქსინზე. შეიძლება იყოს სხვა ტოქსინი, შეიძლება იყოს პატულინი, შეიძლება არ იყოს თხილი, იყოს სხვა პროდუქცია და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. მე პრობლემას იცით რა შეხედავ, რომ ზოგადად ხარისხის და უნებლობის კონტროლი ქვეყანაში ნურბილად რო თქვა არასათანადო დონეზეა და მე მგონი რაღაც კრიტიკას ვერ უძლებს. და გეტყვით რატო? რეალურად წარმოიდგინეთ, მოდით ერთწამით მარტო სურსაძე არ ვისაუბროთ და ვისაუბროთ ზოგადად რაღაც, ესე იგი, სხვადასხვა მოხმარების პროდუქციაზე. ჩემი ვარაუდით, სურსათის და სხვა სიტყვაზე შეიძლება იყოს სათამაშოები, შეიძლება იყოს პარფიუმერია და ამ შემდეგ. ჩემი ვარაუდით ის ვალდებულებები და ის რეგულაციები, რომელიც ჩვენ გვაქვს სიტყვაზე კანონმდებლობით განსაზღვრული, ტექნიკური შესაძლებლობა მისი კონტროლის არის, ფიქრობ, რომ 80%-ს ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ. აი შეიძლება 20%. შეიძლება რომ 100%-ით გაკონტროლდეს ყველა. არა, სხვა რამეს ვამბობ. წარმოიდგინეთ, რომ რაღაცა, ესე იგი, რეგულაციებია და თქვათ, ესა თუ ის პროდუქცია უნდა შემოწმდეს 20 რაღაცა აუცილებელ პარამეტრზე. მე ვამბობ, რომ 20-დან 80-დან 16-ს ვერ ვამოწმებთ საქართველოში და 20-ს ვამოწმებთ. აი ესა გვაქვს ვითარება. შეიძლება ვწდებოდეს ჩემი ვარაუდია, ამას დათვლა უნდა, ნახვა უნდა, მაგრამ ინფრასტრუქტურული პრობლემების და ლაბორატორიული პრობლემები. ეხლა გეტყვით, ამის თავი რა არის? ეს არის ტექნიკური საშუალებების პრობლემები, მათ შორის ჩვენს და სხვა ლაბორატორიებსაც აქვს ეს პრობლემები, მაგრამ პრობლემის თავი მინდა გითხრათ რა არის? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი ის არის, რომ არც ერთ-ერთს არ უშვებ და ყველგან ვამბობ ამას, რომ არის კონკურენცია სახელმწიფო ლაბორატორიების მხრიდან. ანუ თუ ეს საკითხი პირველ ეს არის ნომერი 1, იმიტომ რომ ჩვენ ახლა განვითარება არ განვითარებაზე კი არა გვაქვს საქმე, ანუ გადარჩენა არ გადარჩენაზე არის, ანუ როგორ იქნება ჩვენი საქმე ხვალ ძეგ და მაზეგ, იმიტომ რომ ძალიან კერძო ლაბორატორიებზე საუბრობ. თუ ეს საკითხი და ამაზე ჩვენ საუბრობთ 6 წელია, მართალი გითხრათ, ყველა მთავრობის პირობებში, ესე იგი იყო ამაზე საუბარი, ყველა გვეთანხმებოდა რომ სწორია ეს ამ საკითხის წამოწევა და ეს მოსაგვარებელია, მაგრამ სამწუხაროდ დღემდე არაფერი არ მოგვარდა. ანუ ეხლა რასთან გვაქვს საქმე? სახელმწიფო ლაბორატორიები აკეთებენ იგივე ანალიზებს და მოქმედებენ იგივე სფეროში, სადაც არის კერძო სექტორი და არ არის სუსტი ამ სფეროში კერძო სექტორი. ანუ გამოდის რომ სახელმწიფო თავისი ფასებით, სახელმწიფო ლაბორატორიები თავისი ფასებით კონკურენციას უწევენ კერძო სტრუქტურებს, რომლებსაც არ აძლევენ რეალურად განვითარების საშუალებას. აი პირველი პრობლემა ეხლა სუფთა კომერციული კუთხით რო გითხრათ არის ეს. ამის შემდეგ არის ძალიან ბევრი საკითხები, ანუ მთლიანად ხარისხის კონკურენციაში შემოსული სახელმწიფო ლაბორატორიები არიან თუ არა ტექნიკურად ისე აღჭურვილნი, რომ აკმაყოფილებდნენ ყველა შესაძლო არა ანუ ესეც არ არის. არა, ბუნებრივია, მე როცა ვამბობ, რომ საქართველოს არ შეუძლია, ჩემი ვარაუდით 80% ეს ეხება ყველას. მათ შორის კერძო სექტორის. მათ შორის კერძოს და მათ შორის სახელმწიფო. თანაბარი პირობები აქვთ, ფასი აქვთ სხვადასხვა? ფასი აქვს სხვადასხვა, ბუნებრივია, ახლა ჩვენი კომერციული სტრუქტურის ხარჯები და ანუ სუფთა ჩვენ ვაწარმოებთ ბიზნესს. თხილთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ისე. გასაგებია, დანიშნულოვანია. მესმის, მაგრამ მე თხილთან დაკავშირებით მინდა რომ ამ ეთერში მივიღო პასუხები. თხილთან დაკავშირებით ის განმარტება
დატოტები, რაც მოსმენილი იყო. თქვენთვის სად არის პრობლემა? სად ხედავთ სისუსტეს? ვის პასუხისმგებლობას ხედავთ? ეს არის კერძო სექტორი, ბიზნესი, რომელიც ცდილობს, რომ იგივე ქართულ ბაზარზე შემოიტანოს არაჯანსაღი პროდუქტი, ან ეცადოს, რომ გაიტანოს საზღვაოს ფარგლებს გარეთ და ჯამში ეს სტატისტიკა პატიოსან ბიზნესსაც გაუფუჭებს იმის და ასე შემდეგ. სად ხედავთ პასუხისმგებლობის მთავარს ხედავ სახელმწიფოში და სახელმწიფო კონტროლში. ანუ ის უნდა იყოს ადეკვატური, იმიტომ რომ ბიზნესმენი, რომელიც უფრო მეტად უნდა შემოწმოს? ხო, ну აი ბევრი ფაქტორია. ერთი ვთქვი, რომ თუ ჩამოსულია, იქედან უნდა შემოწმებული იყო, თუ აქედან გავიდა, ვთქვათ, შემოწმდა თუ არა, კომპეტენტური იყო თუ არა ლაბორატორია, აი ბევრ რაღაცას ვამბობ. ანუ ლაბორატორიამ, რომელმაც გასცა ოქმი, თუ საერთოდ არ გასცა და რა კომპანია ეს, ანუ აი ესე იგი ეს ერთი გამოგლეჯილად, ერთი კონკრეტული შემთხვევა ვერ იქნება განსაზღვრელი ყველაფრის. მე ვამბობ, რომ ზოგადად პრობლემა. რომელიც იყო ასევე, მე ვცდილობ, რომ დაგიბრუნოთ ის პასუხები, რომელიც რომ ალბათობას ზრდის ერთხელ თქვათ დაფიქსირებული დარღვევა შემოწმებასთან დაკავშირებით, რომ თუ რომელიმე კომპანიას დაუფიქსირდა უკან დაბრუნება ან შედარებით თქვათ მაღალი კონცენტრაცია აფლატოქსინის იქნება თუ სხვა რაიმე პრობლემური თქვათ ნივთიერების, რომ ისინი უფრო მეტჯერ შემოწმებიან ვიდრე სხვა კომპანიები. ეს არ არის თქვენთვის მისაღები ფორმულა? მაგაზე შეიძლება მოგიპასუხოთ, იმიტომ რომ ბრძანება მაქვს ამოღებული, რომლის მიხედვითაც მაგალითად ეს კრიტერიუმები შეფასდა, სიჩირეები, შემოწმების სიჩირეები. ანუ მაგალითად, თვლით, რომ აბსოლუტურად არაკომპეტენტური ბრძანება და ჭირდება საკუთრივ მნიშვნელოვანი ჩარევა. ანუ პირველი მაგალითად, თუ მას აქვს 15 ქულა მაგალითად ლაბორატორიას, ყოველი მე-20 საექსპორტო ქილის პარტია მოწდება. მაგრამ 15 ქულა აკლდება თუ ბიზნეს ოპერატორს აქვს სერტიფიცირებული ISO 22, BRS-ი და ამ შემდეგ. ანუ ISO 22 ეს არის უნებლობის მენეჯმენტის სისტემა, მოდი ასე ვთქვათ, BRS საერთოდ დიდი ბრიტანეთის რიტეილერთა ასოციაციის სტანდარტია. ანუ რეალურად ჩვენ ეს ასე ვთქვათ ამ სტანდარტების ასე ვთქვათ დანერგვა კომპანიაში არ გვაძლევს იმის მშვიდად ფიქრის საბაბს, რომ საბოლოო ჯამში პროდუქციამ შეიძლება ასე ვთქვათ უნებელი გამოუშვას ასე ვთქვათ ბიზნეს ოპერატორმა. მეორეც არის ნიმუშის აღების ანუ სპეციფიკა, ანუ რამდენად ერთნაირად იღებენ ევროკავშირის საბაჟო ლაბორატორიები და სუბსაციონალური სააგენტო ასე ვთქვათ შესამოწმებელ ნიმუშს, ანუ მან ჯვარედინად ხდება აღება პირველივე კონტეინერში, რომელიც შეგვდა მაკედან აიღე თუ ასე შემდეგ. ანუ რეალურად ძალიან ბევრი სპეციფიკაა, როგორც ბატონო ლევანი მახსენა და აი ყველა ნიუანსში ალბათ ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვთხოვდით სუბსაციონალურ სააგენტოს, რომ იქნება ერთად დაუჯდეთ ყველა მეთქილებით. რეალურად კომუნიკაცია საკმაოდ რთულია ამ სექტორთან, ამ სეგმენტთან ასე ვთქვათ, რეალურად კომუნიკაცია გვიჭირს იმ კუთხითაც, რომ არა მხოლოდ ხილის კუთხით, არამედ სხვა მიმართულებებითაც, მით უმეტეს, რომ მაგალითად პრემიერის რამდენიმე დღის წინანდელი გამოსვლა ბიორგანულ პროდუქციის ასე ვთქვათ რაღაც გარკვეულ ასე ვთქვათ შეფასებთან დაკავშირებით, ჩვენ თვლით, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებამ ჩვენ მოგცა იმ ხელა ნიშა, რომ საქართველოს როგორც ბიოპროდუქტების მიმწოდებელმა ევროპაში ასე ვთქვათ დაიმკვიდროს თავისთავად, რომ რეალურად როგორც ლუდზე არის, მაგალითად ლუდის სისუფთავის კანონი გერმანიაში დაახლოებით იგივეა მისაღები დღეს უსაცუნებლობაზე საქართველოში. იმიტომ რომ სხვა გემო აქვს ევროპელებისთვის ქართულ პამიდორს, ქართულ ქლიავს და ქართულ პროდუქციას ზოგადად. საჭიროება ნაკლებად. თუ ჩვენ უზრუნველყავით პირდაპირ ეთერი, თქვენ მზად ხართ, რომ სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად დასწროთ. მადლობა დავით. ბატონ ლევან, მაინც მინდა დაუბრუნდე ჩემთვის პირადად უფრო მთავარ თემას, ბოდიშვერტი ანასთან და ბატონ დავითთანაც, რაც ეხება კერძო და სახელმწიფო ლაბორატორიების რთულ თანაცხოვრებას. ჩემთვის სისტემური თემები უფრო მნიშვნელოვანია გარკვეულწილად რომ გადაწყდეს და მინდა კითხოთ გამოსავალი. 6 წლის განმავლობაში მას შემდეგ რაც ამ თემაზე ეაჯებით და ძრვა არ აქვს, რა არის თქვენი შეთავაზება გამოიკვეთოს და სახელმწიფო გავიდეს და მხოლოდ კერძო ლაბორატორიები იყვნენ წარმოდგენილნი, დარჩეს სახელმწიფო ჰეგემონიაში თუ გაგრძელდეს ეს კონკურენცია, რომელიც საბოლოო ჯამში აზარალებს მთელ პროცესს და შესაბამისად შედეგსაც. ამ შემთხვევაში თქვენი ციტირება მოახდინა. სახელმწიფო არ შეიძლება რომ იყოს კონკურენტი, მოდი დავიწყოთ აქედან. სახელმწიფო უნდა შექმნას გარემო, სადაც აი ის არსებული, ვთქვათ, საკითხები, პრობლემები, ხარისხის კონტროლზე ვლაპარაკობთ უნებლობაზე, ხო, სხვადასხვა პროდუქციის, რომ ეს სექტორი იყოს კარგად განვითარებული და ყველა იყოს დაზღვეული. ანუ ხარისხის კონტროლი სხვათა შორის ეს ალბათ საბჭოთა დროიდან მოდის, ახლა ჩვენთანაც მოდის ხალხი და ბიზნესმენები ამბობენ, რომ აი ცნობა მინდა. ანუ კარგად არ აქვს, ცნობა გონიათ, თქვათ, ლაბორატორიული ანალიზი და ეს შემდეგ. ესე იგი, ეს უნდა მოაგვაროს სახელმწიფომ, რომ გარემო შეიქმნას ისეთი და პირიქით სახელმწიფო ამ შემთხვევაში უნდა გამოდიოდეს პარტნიორი ამ კერძო სექტორის, ანუ იგივე ლაბორატორიებს გულისხმობ ამ შემთხვევაში და არა კონკურენტი. ახლა ჩვენ გვაქვს რომ სახელმწიფო
ხო, ამ შემთხვევაში არის ჩვენი კონკურენტი და თან ძალიან არათანაბარ პირობებში ვართ. რა უნდა მოხდეს? მოხდეს უნდა ის, რომ სადაც კერძო სექტორი არის, იქ სახელმწიფოს არაფერი არის საქმეობა პირველი, დავიწყებ ეს კონკრეტულად გეტყვით. მეორე ის, რომ აი რასაც მე ვამბობ, ჩემი ვარაუდით ეს არის 80% თუ 60% არ აქვს ამას მნიშვნელობა. სახელმწიფომ შეიძლება ამაზე იზრუნოს, ანუ სადაც გეპია და ის გადაფაროს, ის შეავსოს. მაგრამ ესეც იმ ტექნოლოგიებით რაც ხელმიუწვდომელია კერძო სექტორისთვის. ხო, თუნდაც, იმიტომ რომ დიდი ინვესტიციებთან არის დაკავშირებული და შემდეგ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაშიც რაც შეიძლება აი მაგალითად სახელმწიფოს როლი, ეხლა ჩვენ ქვეყანაში არ აქვს რეფერენტული ლაბორატორია. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ სადაო საკითხს ვერავინ ვერ წვეს, ან წდება ისე, რომ არ არის სამართლიანი, მოდი ესე ვთქვათ რა. ესე იგი, რეფერენტული ლაბორატორია არ არის აუცილებელი, რომ იყოს სახელმწიფო, უბრალოდ ეხლა მე ვიგონებ და რაღაცას ვცდილობ, რომ სახელმწიფო სადღაც თავისი როლი იყვეს, თუმცა არის უამრავი პრობლემები, სადაც სახელმწიფო ლაბორატორიები შეიძლება იყოს ძალიან სასარგებლო. ზოგადად ამ სექტორის განვითარებისთვის, იქ შეიძლება იყოს სწავლება, კვალიფიკაციის პრობლემაა სერიოზული, თანამშრომლების პოვნა გვიჭიც ამ შემდეგ. არის მილიონი, როგორ გითხრათ, მილიონი, ძალიან ბევრი მიმართულება, სადაც ფალსიფიკაციის გამოვლენისთვის უნდა დაინერგოს ადგილობრივი მეთოდი. არ არსებობს ახლა ამერიკაში და ინგლისში შეიძლება ასეთ პრობლემა საერთოდ არ იქნეს. აი ეს არის სახელმწიფო საქმე, ჩემი აზრით. და არა ის, რომ პირდაპირ კონკურენციაში ვიყოთ, აი რა ანალიზა ჩვენ ვაკეთებთ, აი პარალელურად აკეთებს სახელმწიფო. რა საჭიროა არ მესმის, იმიტომ რომ ჩვენს კერძო სტრუქტურა ვართ, ვთქვათ, თხილის მეწარმეს თუ ვიღაც სხვა ისიც კერძო სტრუქტურა და ჩვენ ერთმანეთში გავერკვევით და თუ ბაზარი ითხოვს კიდე სხვა ლაბორატორიების შექმნას, ძალიან კარგი იქნება. ხე პირდაპირ გეტყვით, თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებას 2014 წელს მოვაწერეთ ხელი. ეხლა აქ ამ ქვეყანაში პირველ რიგში ჩემი თვალთახედვით, აი ბიზნესის ბუმი თუ რამეში უნდა იყოს, ეს უნდა იყოს ლაბორატორიული, ნუ არ შექმნილა ხალხო არც ერთი ლაბორატორია და ვინც არიან იმათაც უჭირთ და ნუ აი ესე მდგომარეობა. საუბარს დავით ჯორბენაძესთან, ხარისხის ლაბორატორიის quality lab-ის კონსულტანტთან და ლევან კალანდაძესთან, კომპანია multitest-ის დირექტორთან, სულ რამდენიმე წუთში BMG-ს ვებგვერდზე ნახავთ. მადლობა მათ მობრძანებისთვის. ცხადია, სურსათის ეროვნულ სააგენტოსაც მიმართავთ ჩვენ და შევეცდებით, რომ გავაკეთოთ ღია ეთერი და ერთგვარ დებატები მოვაწყოთ იმ თემებზე, რაზეც საუბრობდნენ მოწვეული სტუმრები. ეხლა მოდი პატარა პაუზა გავაკეთოთ, ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი ვნახოთ და შემდეგ უკვე გავაგრძელებთ საპენსიო რეფორმაზე საუბარს და საპენსიო სააგენტოზე. რამდენად ამოიქოქა პენსიონის ძი და ზოგადად ეს რეფორმა ვნახოთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რამდენიმე დღის წინ საპენსიო სააგენტოს ვებგვერდი Pensions-ში საცდელ რეჟიმში ამოქმედა. საიტზე უკვე განთავსებულია მონაცემები საპენსიო სააგენტოს სტრუქტურაზე და მოქმედ კანონმდებლობაზე. მოქალაქეებს შეუძლიათ გაიცნონ ინფორმაციას საპენსიო სისტემის შესახებ. ასევე საიტზე მოქმედებს საპროგნოზო საპენსიო მთვრელი, სადაც მოქალაქეებს შემოსავლის და ასაკის მიხედვით სავარაუდო მისაღები პენსიის გამოთვლად შეუძლიათ. საქართველოში დაგროვებითი საპენსიო სისტემა კი შეგახსენებთ, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან უნდა ამოქმედდეს. ხო, უკვე დამტკიცებული საპენსიო სისტემის ამოქმედება კარს მოგვადგა და ამის მიუხედავად საკანონმდებლო ორგანოს პოლიტიკური უმცირესობის წევრები არსებული მიმართ პრეტენზიების პარალელურად კოლეგებს ალტერნატიულ ვარიანტს კიდევ ერთხელ შესთავაზებენ. ეს ყველაფერი დღეს მოხდება. ზურაბ ჭიაბერაშვილის საკანონმდებლო წინადადება დარგობრივი ეკონომიკისა და პოლიტიკის კომიტეტზე განსახილველი ერთ-ერთი ინიციატივათაგანი იქნება. სწორედ ზურაბ ჭიაბერაშვილს საქართველოს პარლამენტის წევრს თხოვეთ მობრძანება საქმიანი დილის სტუდიაში და ის არის ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა განწყობაა ამასთან დაკავშირებით? თქვენ თვითონ როგორ აფასებთ? რამდენად რეალისტურია და გქონდა თუ არა წინასწარი კონსულტაციები კოლეგებთან, როგორც პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ოპოზიციის წარმომადგენლებთან, ასევე უმრავლესობით? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. განწყობა ასეთი არის, რომ სქემა, რომელიც დააკანონა ქართულმა ოცნებამ, ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ქართული ოცნებიდან, კერძო აღიარებს, რომ სქემა ამ სახით საბოლოო ტომში ვერ დარჩება, იმიტომ რომ თუნდაც ის 6%-იანი დანაზოგი 2+2+2 პრინციპით არ იძლევა საკმარის მათემატიკას, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ ღირსეულ პენსიაზე და როდესაც აი ამ მთავრობის სქემის შეფასება გააკეთა ძალიან კვალიფიციურმა კვლევითმა ცენტრმა აისეტმა და პირველი კალკულატორი დადო, იქ გამოჩნდა მაგალითად, რომ 40 წლის მასწავლებელი ქალი დღეს თუ დაიწყებს ამ სქემით დაგროვებას, 40 წელს იცით რატომაც ვამბობ, მაშინ საბაზისო პენსიის გარდა დღევანდელი მსყიდველი უნარიანობის 85 ლარს მიიღებს თვეში, როდესაც ის 60 წლისა გავა პენსიას. ეს ნამდვილად არ არის მიმზიდველი თანხა და ბუნებრივია ისმის კითხვა, რომ ეს ძალდატანება და მოქალაქეების ძალით ჩართვა ამ საპენსიო სქემაში მაშინ, როდესაც მათ დღევანდელ საჭიროებებზე ფული არ ყოფნით. რამდენად მიზანშეწონილია საიმისოთ, რომ ამ ადამიანებს უთხრათ, რომ პენსიას მაინც ვერ აიღებ ღირსეულს. შესაბამისად, ჩვენ დავწერეთ ალტერნატივა, რომელიც პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც აქვს მთავრობის სქემას. არსებულს უკვე დამტკიცებულს, იმიტომ რომ 1 იანვრიდან ამოქმედება და იანვარში, როდესაც 10,000-ობით ჩვენი მოქალაქე ხელფასს აიღებს, ისინი აღმოაჩენენ, რომ ისინი ხელზე ასაღებ ხელფასს აიღებენ უფრო ნაკლებს, ვიდრე იღებდნენ აქამდე და გააცნობიერებენ, რომ რაღაცაშია საქმე და დასვამენ კითხვას, სად მიდის ჩვენი ფული. და ეს გაიზიარებს თუ არა საბჭოთა ანაბრების ბედს მომავალში ჩვენ რო დაგვჭირდება პენსიის აღება. ამიტომ ჩვენ ვამბობთ შემდეგ რამეს, პირველი ეს არის რომ თუ მთავრობა გვეუბნება რომ ეროვნული დანაზოგის გაზრდა აუცილებელია ეკონომიკური ზრდისთვის და კაპიტალის ბაზრის შესაქმნელად, მთავრობა უნდა იყოს პირველი მაგალითის მიმცემი. ანუ ვამბობ შემდეგს რომ თუ უნდა დავზოგოთ მთავრობის ჯიბიდან უნდა დავზოგოთ მეტი. რას ვეძახი მთავრობის ჯიბიდან, ანუ ბიუჯეტიდან, არის ის, რომ საპენსიო ანგარიშზე თქვენ მეც გადავიტანოთ ჩვენი ხელზე ასაღები ხელფასიდან რაღაცა ოდენობის თანხა, მაგრამ ამავდროულად დანაზოგზე მოხვდეს ჩვენს მიერ ბიუჯეტში გადახდილი საშემოსავლო გადასახადის რაღაცა ნაწილი. რაც უფრო დაბალ შემოსავლიანია ადამიანი და შანსი იმისა, რომ მან ღირსეული პენსია აიღოს ნაკლებია, მით მეტად დავეხმაროთ საშემოსავლო გადასახადის ხარჯზე. მაგალითად,
თუ დღეს მასწავლებლის დარიცხული ხელფასი 500 ლარია და ხელზე 400 ლარს იღებს, ის 100 ლარი, რომელიც დღეს საშემოსავლო გადასახადით მთლიანად მიდის ბიუჯეტში, მთლიანად გადავიტანოთ ამ მასწავლებლის საპენსიო დანაზოგზე და ასეთ შემთხვევაში ის 85-ის ნაცვლად საბაზო პენსიის გარეშე 576 ლარს აიღებს, როცა გავა პენსიაზე. ანუ ეს იქნება 5ჯერ და 6ჯერ უფრო მეტი თანხა, ვიდრე დღევანდელი მოდელით იქნება. ნახეთ, რაში არის სოციალური სამართლიანობა. თუ დაბალშემოსავლიანი მასწავლებლის შემთხვევაში ჩვენ საშემოსავლო გადასახადს გამოვიყენებთ მთლიანად, მაღალშემოსავლიანი ადამიანის შემთხვევაში საშემოსავლო გადასახადს მთლიანად არ გამოვიყენებთ, მის მხოლოდ ნაწილს. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ასევე კარგად გვესმის, რომ საშემოსავლო გადასახადი საბიუჯეტო შემოსავლების მნიშვნელოვანი ნაწილია და არ შეიძლება მთლიანად წამოიღო იქიდან. შესაბამისად, ბუნებრივია ჩვენ ვამბობთ, რომ რაც უფრო მაღალშემოსავლიანი ადამიანი მისი საშემოსავლო გადასახადის მნიშვნელოვანი ნაწილი წავიდეს ბიუჯეტში, იმიტომ რომ ეს ჭირდება ქვეყანას, მაგრამ რაც უფრო დაბალშემოსავლიანია, მით მეტი მივცეთ საშუალება, რომ გადაიტანოს რეალურად 100% თანაბრობის ნაწილს. რა თქმა უნდა, ეს ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, სოციალისტურმა ნაწილმა პირდაპირ მითხრა კიდევაც, რომ თქვენ როგორც მემარჯვენეები ასეთ პროგრესული, ოღონდ ქვემოდან პროგრესული ტიპის გადასახადს როგორ უჭერთ ხარს. რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ თუ ეს საპენსიო სქემა საერთოდ შემოგვაქვს, იმიტომ რომ დაბალშემოსავლიან ადამიანებს დღეს დაგროვების არანაირი საშუალება არ აქვთ და მათთვის გვინდა გავაკეთოთ მომავალში ღირსეული პენსია, მაშინ ეს იძლევა, ჩემს მიერ შემოთავაზებული ალტერნატივა იძლევა ნამდვილად ღირსეულ პენსიას, იმიტომ რომ მაღალშემოსავლიან ადამიანებს დაგროვების სხვა ინსტრუმენტები აქვთ. მათ შეუძლიათ ბინა იყიდონ, უძრავ მიწა იყიდონ, ასე შემდეგ, ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე ივაჭრონ. მაშინ როცა დაბალშემოსავლიანს ეს არ აქვს და კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დაქირავებით დასაქმებული ადამიანების 2/3 ამ ქვეყანაში 600 ლარი და ნაკლები აქვს ხელფასი და ამ ადამიანებს არ ყოფნით ეს ფული დღევანდელ საჭიროებებს. ეხლა მე მეკითხებიან ხოლმე, რომ როგორ 4, 5 ან 7 ლარი რო ჩამოეჭრება თავისი ხელზე ასაღები ხელფასიდან, ნუ თუ ეს მათთვის მნიშვნელოვანი თანხა. მე ვამბობ, რომ დიახ, მნიშვნელოვანი თანხა. რეალურად შეიძლება არ იძლევა. არ იძლევა. სხვა რაღაც კიდევ ერთ საკითხი მინდა დავაზუსტო. იქიდან გამომდინარე, რომ რაც არ უნდა იყოს, ასევე გარკვეულწილად საბიუჯეტო შემოსავლებს დააკლდება დაბალშემოსავლიანების მხრიდან გადახდილი საშემოსავლო გადასახადი. თქვენ მომავალზე საუბრობთ, რადგან ამბობთ, რომ იყო კონსულტაციები, დაახლოებით რა წილი დააკლდება ბიუჯეტს და ამაზე რას ამბობს მმართველი გუნდის წარმომადგენლობა, რომლებიც თავის მხრივ ჯერ ისევ გეგმავენ მომავალი წლის ბიუჯეტს, ხარჯებს და ბევრ სხვა მიმართულებას. ნახეთ, ყველაზე მთავარი ჩვენი სქემა ნებაყოფილობითია. ნახეთ, ჯერ სოციალური სამართლიანობა სად არის? შეიძლება 2000 ლარი ქონდეს ადამიანს შემოსავალი და უწევდეს 4 სულიანი ოჯახის შენახვა, ან იყოს მარტო ცხოვრობდეს ადამიანი და 1000 ლარი ქონდეს შემოსავალი. ამ მეორე ადამიანს დაზოგვის მეტი საშუალება აქვს, იმიტომ რომ პირველს მეტი ხელფასი აქვს, მაგრამ ხარჯიც მეტი აქვს. და თავრობის სქემა ამ ადამიანს მეტს აჭრის და არჩევანს არ უტოვებს. მაშინ როცა ჩვენი სქემა არჩევანს უტოვებს, არა მარტო იმაში საერთოდ ჩაერთოს თუ არა სქემა, შეიძლება ეს 2000 ლარიანი ისე არის დატვირთული დღეს სესხებით, რომ არც რჩება ფული, რომ დანაზოგი საცხოვრებელი პირობები განსხვავდება, სოციალურად მგრძნობიარია სქემა, რომელსაც ევროპული საქართველო და მე ვთავაზობთ პარლამენტს. სოციალურად მგრძნობიარია ადამიანი თვითონ თქვენს ნაწილში სადღაც აი ამ ორ კონკრეტულ შემთხვევაში როდესაც ნებაყოფილობითია ის რომ ადამიანი წყვეტს ჩაერთოს თუ არა საერთოდ ნებაყოფილობითია ის რომ თავისი ხელზე ასაღები ხელფასიდან ანუ ჯიბიდან რა თანხა დაზოგოს და იმ თანხის ჯერადი თანხა გამოიყენოს საშემოსავლო გადასახადიდან ამას თვითონ ადამიანი ირჩევს ამასაც ისევე როგორც ადამიანი ირჩევს არა მაინდა-მაინც სახელმწიფო საპენსიო ფონდში შეიყვანო და ზედმეტი ბიუროკრატია გააკეთო ფონდის დირექტორს დღეს 15000 ლარი დავასრულებ არამედ თავიდანვე არანაირი სახელმწიფო ფონდი არ არსებობს ეს სოციალისტური მიდგომები ვნახეთ ჩვენ როგორ მუშაობს რომ სკდება ესეთი ფონდები არსებობს
აქტივების მართველი კომპანიები და ნებისმიერი ჩვენთაგანი იმის დამიხადვით თუ დაზოგვას გადავწყვეტ ვირჩევთ, აი როგორც ჯანმრთელობის დაზღვევაში ვირჩევთ ჩვენ, წავიდეთ ამ სადაზღვევო კომპანიაში თუ ამ სადაზღვევო კომპანიაში, აქაც ჩვენ თვითონ გადავწყვეტავთ, ვისთან დავაგროვოთ და ვის ვანდოთ ჩვენი საპენსიო აქტივების მართვა. ეხლა ბიუჯეტს რაც შეეხება. როგორც მემარჯვენეს მაღალი ხელფასი არ მოგწონთ სააგენტოს დირექტორის? ნახეთ, მე ძალიან კარგად მესმის, რომ კერძო საპენსიო ფონდების დირექტორებსაც მაღალი ხელფასები ექნება და იქაც თანხა იმ იმაში, როდესაც ჩვენ კონტრაქტს დავდებთ მმართველ კომპანიასთან, იქ გათვალისწინებული იქნება აქტივების მართვის და მენეჯმენტის ხარჯები. მაგრამ მე არ მომწონს ბიუჯეტის ხარჯზე ასეთი თანხის ამხელა ხელფასები. როცა ჩვენ ვაპარაკობთ, რომ ადამიანმა თურმე, როცა პენსიაზე გავა, უნდა მიიღოს საბაზისო პენსიის ზემო და მხოლოდ 85 ლარი. მაშინ როცა ამ წლების განმავლობაში, აწლეულების განმავლობაში საპენსიო ფონდის დირექტორს და იქ მმართველებს უნდა კონდეს 10,000-ობით ლარი. ეს არ მომწონს, თორე მმართველ კომპანიას მე იმის დამიხედვით, ვინ მართავს კარგად ჩვენ აქტივებს და ვის მოაქვს მეტი ამონაგები ჩვენს თანხებზე, რა თქმა უნდა, ისინი ამაში თანხას აიღებენ. ეხლა ბიუჯეტს რაც შეეხება ჩვენ გავეცანით ახალზელანდიურ კივისეივერის მოდელს და მაგალითად მათ შემოიღეს ეს 2007 წლიდან და იქაც ჩართვის ნებაყოფილობითი ჩართვის შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ის გაცილებით მდიდარი საზოგადოება მაღალი არ იყო. ამიტომ ჩვენ ვარაუდობთ, რომ თავდაპირველი ჩართვა საშუალოდ ავიღეთ 15%-ზე ჩვენი თვითდასაქმებულების და დასაქმებულების საშუალოდ 15%-ზე, ოღონდ ვარაუდობ, რომ ჩართვა დაბალი იქნება დაბალ შემოსავლიანებში, 500 ლარიანი ხელფასის შემთხვევაში ჩართვას ვარაუდობთ 10%-ს. აი თვითდასაქმებულების ნაწილზე მინდა რომ და შესაბამისად ყველაზე მაღალს ვარაუდობთ სადღაც 2000-2500-იანი ლარის ხელფასის შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ ამას ავიღებთ როგორც საქართველოს საშუალო კლასს, მას უნდა ჰქონდეს мотиваცია რომ დააგროვოს. ნახეთ, ასეთ შემთხვევაში თუ დავიწყებთ 15%-იანი ჩართვითან, ყველა დასაქმებული და თვითდასაქმებულიდან, მაშინ როგორც ჩვენ დავთვალეთ, საჭირო იქნება საშემოსავლო გადასახადისგან წამოსაღები თანხა იქნება 272 მილიონი 2019 წელს. ეხლა მოდით შევხედოთ. 90 მილიონი საპენსიო ფონდისთვის ისედაც დევს ბიუჯეტში, ანუ დამატებით ლაპარაკია 180 მილიონზე. მე შეკითხვა დავსვი უკვე ორ კომიტეტზე და რა თქმა უნდა პასუხი არ არის. წელს რამდენი ვერ აითვისა სახელმწიფომ, მთავრობამ, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის ნაწილში. ანდა 200 მილიონზე მეტი დამატებით ქათრო შემოვიდა გადასახადების სახით. 180 მილიონი არ არის ის თანხა, რომ თუ მთავრობა გვეუბნება, რომ ეროვნული დანაზოგების ზრდა გვინდა, კაპიტალის ბაზრის განვითარება გვინდა, ეკონომიკის და გვინდა, არ არის 180 მილიონი ის თანხა, რომ მთავრობამ თქვას, რომ ასეთი დიადი მიზნისთვის, რომ პენსიონერებმა ღირსეული პენსია აიღონ, ხოლო დღეს კაპიტალის ბაზარი განვითარდეს, ეს ფული ვერ გადადოს. მთავრობას თუ უნდა, რომ მადა დააცხროს, პირველ რიგში საკუთარი მადა უნდა დაიცხროს და დანაზოგებში თვითონ მოგვცეს მაგალი. კიდევ ერთი ბუდიშ გიორგი, მიუხედავად იმისა, რომ ადასტურებს და პრინციპში ვინც ონლაინ რეჟიმში უსმენდა საკომიტეტო განხილვებს, რამდენიმე უმრავლესობის წევრის მხრიდან მხარდაჭერილ ინიციატივასთან დაკავშირებით მოვისმენთ შეფასებები, რას ხედავთ დამამბრკოლებელ ფაქტორად, რატომ შეიძლება ან არ შეიძლება უმრავლესობის მხრიდან არ იყოს გაზიარებული წინადადება და რა მოისმინეთ კონტრარგუმენტი იმის ფონზე, რომ იყო, როგორც თქვენ ამბობთ, დადებითი შეფასებებიც. კონტრარგუმენტებს რაც შეეხება, კონტრარგუმენტები არ არის, იმიტომ რომ მათემატიკას ჩავხედავთ თუ არა ვხედავთ, რომ ის გაცილებით უკეთესია და მართლა ღირსეულ პენსიას იძლევა ჩვენი. ამ დრომდე არ მოგისმენიათ არც ერთ საწინააღმდეგო აზრი? რაც შეეხება, ყველა აღიარებს იმას, რომ მთავრობის მიერ უკვე დაკანონებულ სქემას დაჭირდება გარკვეული ცვლილებები, ეს ცხადზე უცხადესია და სხვა მაგალითს მოგიყვანთ. ანალოგიური სქემა, ოღონდ 2+2+2 პრინციპით კი არა, საბიუჯეტო 2% რომ მოვაცილოთ, მხოლოდ დასაქმებული და დამსაქმებელი. ეს სქემა მაგალითად სამხრეთ კორეამ შემოიღო 1989 წელს.
განვლილი 30 წლის განმავლობაში ყოველ 10 წელიწადში მათ დაჭირდათ რეფორმა, იმიტომ რომ როცა აკეთებენ პროექცირებას, მაგალითად დღესაც კიდე რო არ გააკეთონ რეფორმა, საპენსიო ფონდი დემოგრაფიის გამო გასყდება 2057 წელს და ნახეთ რა მოხდა 2008 წლის რეფორმის დროს 20 წლის თავზე მათ საბაზისო პენსია შემოიღეს და დღეს ეს არის 4.5 პლუს 4.5 ანუ 9% კორეაში და როცა მე შევხვდი საპენსიო ფონდის ერთ-ერთ ხელმძღვანელს მან პირდაპირ მითხრა 9%-იც არ ყოფნის იმას რომ 2057 წელს არ გასყდეს ეს ფონდი ანუ დღეს ყველა მითის რომ ეს 6% მე არის დემოგრაფიულ მდგომარეობას იქ როგორ ხდება მაგრამ ჩვენ და მათ თემებში მიდის დაბერების პროცენტი ანუ რას ნიშნავს იმას რომ სამუშაო ძალა შედის ნაკლები ადამიანები ცხოვრობენ უფრო დიდხანს შესაბამისად უფრო მეტი თანხა ჭირდებათ სიბერის განმავლობაში როცა სიცოცხლის ხანგრძლივობა იზრდება ასევე ჯანდაცვის ხარჯი ბუნებრივია იზრდება და მეტი თანხა ჭირდება ადამიანს ესე იგი საპენსიო ასაკში როცა დიდარი კორეა რომლის საპენსიო ფონდი მართავს 600 მილიარდი დოლარის აქტივებს ის გეუბნება რომ 9% არ მყოფნის ეს ხო ნიშნავს რომ 6% გასაზრდელია. ოღონდ ბოლო 2% ვეღარ გაიზრდება, ბიუჯეტი გადაჭედილია. ანუ ისე უნდა გაიზარდოს დამსაქმებლის და დასაქმებულის ხარჯზე და მე გეკითხებით, ეს ეკონომიკურს და გაზრდის თუ შეანელებს, გეუბნებით რომ შეანელებს და რაც ყველაზე მთავარია, 40 წელს ქვემოთ ყოფი ადამიანებს არა მარტო შემოსავალი დააკლდებათ, დამსაქმებას არ ექნება мотиваცია აიყვანოს ისინი სამსახურში და უმუშევრობა ყველაზე უფრო პრობლემური არის სწორედ 20-დან 30 წლამდე ასაკის ადამიანებში და ამ ადამიანებს დღეს თუ არ მივცემთ საშუალებას დაიწყოს სამსახური და დამსაქმებელი მიდრეკილი იქნება იქიდან რომ ახალგაზრდა არ ავიყვანოთ ეს დამატებითი ხარჯია ჩემთვის საერთოდ რაზე ვლაპარაკობ ამიტომ დღევანდელ სქემას კრიტიკას ვერ უძებს ის ვერ გადარჩება ვერც ერთ შემთხვევაში ამიტომ ლაპარაკია იმაზე რომ ალტერნატივაზე უნდა ვიფიქროთ პირდაპირ ღიად გეუბნებით მიუხედავად რომ ერთ-ერთმა საპროცედურო კომიტეტმა გარკვეული შენიშვნებით ჩემს ალტერნატივას მხარიც კი დაუჭირა მე ჯერჯერობით ვერ ხედავ ძალიან ფართო შარაგზას რომ ეს გავიდეს პარლამენტში თუმცა ცალკეული წევრების მხრიდან ქართული ოცნებიდანაც მოწონება ამ ჩვენს ალტერნატივას აქვს უბრალოდ ჩვენი ამოცანა არის საზოგადოებას დავანახოთ დღესაც მადლობა თქვენ ამისათვის რა არის ნამდვილად ჯანსაღი ალტერნატივა რომ როცა ამ დღევანდელი სქემის რეფორმის საკითხი დადგება და მალე დადგება დღის წესრიგში საზოგადოებას ჰქონდეს სწორი ორიენტირი მადლობა ზურაბ ჭიაბერაშვილს საქართველოს პარლამენტის წევრი სტუმრობდა ეთერში დაველოდოთ დღეს 12 საათზე რომან გაკულიას კომიტეტი როგორ იმსჯელებს ინიციატივაზე რომელიც გასულ კვირაში ბატონმა ზურაბმა შესთავაზა საინტერესო დისკუსია გოლდება ზენდა რა თქმა უნდა საქმის კურსში ვიქნებით ყველა განახლებული ინფორმაციის და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ უნდა გაგაცნოთ კიდევ ერთი ამბავი აუდიტორულმა კომპანია PKF International-მა წელი შეაჯამა და მომხმარებელს 2018 წლის მიღწევები წარუდგინა ლევან თაღიაშვილი ესწრებოდა ამ საღამოს და მოდით მის სიუჟეტი ვნახოთ PKF International-მა 2018 წელი ერთგულ მომხმარებლებთან ერთად შეაჯამა და მათ წლის მონაგარი წარუდგინა. აუდიტორულმა და საკონსულტაციო კომპანიამ 2018 წელს სამციფრიანი ზრდა აჩვენა. მისი დამფუძნებლების აზრით, ბაზარი დღითიდღე ვითარდება. მაღლა იწევს განათლების დონეც. აუდიტორული კომპანიების როლი კი მთავრობის მიერ განხორციელებული რეფორმების შემდეგ ერთიორად იზრდება. დიდი ძალისხმევის გაწევა გვიწევს რომ ამ ყველაფერს ამ რიტმს ავყვეთ, თუმცა ბაზარი ითხოვს ჩვენ სერვისს. გარკვეული ცვლილებები შევიდა საფუძველში და ბალავარში ამ კომპანიის. ფინანსური განათლება აშკარად იზრდება. უბრალოდ გამომდინარე ამ ახალი რეგულაციებიდან, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან დადგა, მაინც საკმარისი არ არის და ინტენსიურ გადამზადებას მოითხოვს. იქნება ეს აუდიტორის მხარეს პერსონალი თუ კლიენტის მხარეს, რისთვისაც ჩვენ ახლა ტრეინინგ ცენტრს ვუშვებთ იანვრის თვიდან, რომელიც სპეციალიზირებული იქნება უფრო ფინანსურ საკითხებზე. PKF International იურიდიულად დამოუკიდებელი ფირმების გლობალური ქსელია, რომლებიც იზიარებენ საერთო ღირებულებებს. კომპანია უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის მომსახურებას აუდიტის, საბუღალტრო, საგადასახადო და ბიზნეს საკონსულტაციო სფეროებში, მსოფლიოს 150-ზე მეტ ქვეყანაში. ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა განიცადა ჩვენმა კომპანიამ მთლიანად წლის განმავლობაში, როგორც მანამდე არსებული მომსახურების მიმართულების, ასევე ახალი მომსახურებების დანერგვით.
ჩვენ ახლობით 150%-ით გავზარდეთ ჩვენი ბრუნვა. ასევე თანამშრომლების კუთხით თითქმის 3-ჯერ გაიზარდა ჩვენი კომპანია და თუ ჩარშან 2 პარტნიორი ყავდა PKO Georgias, დღეს უკვე 3 პარტნიორი ყავს. შეხვედრაზე აუდიტორული კომპანიების როლს მომხმარებლებიც აქტიურად უსვამდნენ ხაზს. მათი თქმით, ფინანსური განათლება საქართველოში ერთ-ერთი დიდი პრობლემაა და მისი აღმოფხვრა სწორედ PKF International-ის მსგავს გაერთიანებებს შეუძლიათ. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს აუდიტორების როლი ბიზნეს საქმიანობის შემოწმებისას და სწორედ ჩვენ იმას ვაფასებთ, რომ მათი პროფესიონალიზმი ჩვენ შეგვიძლია ბევრ რაღაცა სხვა თვალით დავინახოთ, ეს იქნება სტრატეგიული ნაბიჯები თუ სხვა მმართველებები და მათი რეკომენდაციები ყოველთვის ძალიან საფუძველზე დაყნობით კეთდება. განათლებაც ახსენეთ, სწორედ ის მომენტი, როდესაც განათლება შეიძლება არ არის იმ დონეზე, როგორც ჩვენ გვსურს. ამ დროს სწორედაც რომ საჭიროა რომ ეს განათლებული და უფრო დახვეწილი და უკვე პროფესიონალები დახუნწული კომპანიები და აუდიტორული კომპანიები ახდენდნენ კომპანიების შემოწმებას, სწორი მმართველობის დაგეგმვას და რეალურად ეს განათლების კულტურაც უკვე მათზე გადადის, რომ სწორად წარმართონ კომპანიის შემდგომი საქმიანობა. გამოწვევები ამით არ ამოწურულა. 2019 წელს კი კომპანია მე-12 წელს დაითვლის ქართულ ბაზარზე. საერთაშორისო სავაჭრო პალატის საარბიტრაჟო სასამართლოსა და საქართველოს შორის მემორანდუმი გაფორმდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საქართველოში საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟი დაფუძნდება. წინ საკმაოდ საინტერესო პროცესი და შედეგები გველის, თუმცა ერთ დოკუმენტზე ხელმოწერა დასაწყისი არ არის. იქამდე მისასვლელად იუსტიციის სამინისტროს 2 წლიანი მუშაობა დაჭირდა. სამუშაო კიდევ ბევრია. მიზანი საქართველოში საარბიტრაჟო სფეროში მაღალი ავტორიტეტის მქონე საერთაშორისო ინსტიტუტების მოზიდვა გახლავთ. საქართველოს იუსტიციის მინისტრი ირწმუნება, რომ სასამართლო სისტემა საქართველოში არბიტრაჟის პროცედურების შესაბამისია, წინააღმდეგ შემთხვევაში შეთანხმება არ იარსებებდა და ვერც მემორანდუმს მოეწერებოდა ხელი. ყველაზე მთავარი კი ის გახლავთ, რომ საარბიტრაჟო სისტემის გამართული მუშაობა ქვეყანას საინვესტიციოდ უფრო მიმზიდველს გახდის. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ მაკა გოცირიძე, იგი იუსტიციის სამინისტროს წარმოადგენს და არბიტრაჟის სახელმწიფო წარმომადგენლობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ. დილა მშვიდობის მაკა, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფორხმაში ჩაი ფიქროს? კი, რატომაც არა. კარგი. მაკა, ესეთი კითხვით მინდა დავიწყო, ვიდრე დეტალებზე გადავალთ თავად მემორანდუმის და რა ტიპის თანამშრომლობა შედგა. რა გზავნილია ეს ბიზნესისთვის? ეს ჩვენ ბიზნეს გადაცემაში ვართ, საუბრობ ძირითადად და მარტო ბიზნესზე და ეკონომიკაზე. რა ტიპის გზავნილია ეს ბიზნესისთვის და რისთვის უნდა იყოს ბიზნესი მზადე? მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. დიახ, პირველ რიგში ეს არის სწორედ გზავნილი ბიზნესისთვის. ეს არის ალტერნატიული მეთოდი ბიზნესისთვის, მათი ბიზნეს დავების გადაწყვეტისთვის. ამ არბიტრაჟის განვითარების შემდგომ ბიზნესს სასამართლოსთან ერთად აქვს შესაძლებლობა უფრო სწრაფად, ეფექტურად მათ მიერ შერჩეული არბიტრების მეშვეობით გადაწყვეტონ თავისი ბიზნეს დავები. თუმცა ეს არ იქნება ხვალ, არც ზეგ და არც 2019-ში ამ კონკრეტულ შედეგს არ უნდა ველოდოთ, იმიტომ რომ საკმაოდ გრძელვადიანი სამუშაო მემორანდუმი არის კიდევ ერთი სტარტი წინარე ჩატარებული სამუშაოების შემდეგ, როდესაც ათვლას ვიწყებთ 1 წლის თავზე უკვე კონკრეტულ კითხვებზე პასუხის მისაღებად, მათ შორის იმისა, თუ ვინ იქნება საერთაშორისო ორგანიზაციის მხრიდან საქართველოში წარმოგზავნილი და რა სისტემით იმუშავებს ეს არბიტრაჟი. ეს 1 წელი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ კიდევ ერთი წერტილისათვის, რომლისკენაც მიდის იუსტიციის სამინისტრო. რა მოხდება ამ 1 წლის განმავლობაში და რას ითვალისწინებს მემორანდუმი, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ყველაფერმა ჩაიაროს კარგად და ის მიზანი, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით და მათ შორის ბიზნესისათვის მიმზიდველ გარემოზე იყოს მიღწეული. დიახ, პირველ რიგში ორი საკითხი მინდა გამიჯნო ერთმანეთისგან. ერთი არბიტრაჟის განვითარება ზოგადად ქვეყანაში და მეორე კონკრეტულად ამ მემორანდუმის ხელმოწერის შედეგები და დაგეგმილი ღონისძიებები. თქვენ როგორც მოგეხსენებათ, მთავრობა და ზოგადად იუსტიციის სამინისტრო ბოლო წლების განმავლობაში ბევრს მუშაობს იმისთვის, რომ არბიტრაჟის განვითარებას ქვეყანაში შეუწყოს ხელი. მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი იყო 2015 წელს იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით განხორციელებული
განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებები, რომელმაც კანონმდებლობა არბიტრაჟისადმი უფრო მხარდამჭერი, უფრო მეგობრულად განწყობილი გახადა, ასევე ბევრი ბარიერი მოხსნა არბიტრაჟის გამოყენებისთვის საქართველოში, მათ შორის მნიშვნელოვნად შეამცირა ბაჟის არბიტრაჟის გადაწყვეტილების აღსრულების. მემორანდუმის ხელმოწერა ამ ძალიან დიდი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ინსტიტუტთან არის კიდევ ერთი ნაბიჯი არბიტრაჟის განვითარებისთვის და არბიტრაჟის პრაქტიკის დასავლური განვითარებული სტანდარტებისადმი შესაბამისობისთვის. ამ ერთ წლის განმავლობაში ჩვენ ბევრი მუშაობა მოგვიწევს იმისთვის, რომ როგორც ინსტიტუტი დაეხმაროს საქართველოს საქართველოს როგორც ერთ-ერთი მიმზიდველი იურისდიქციად გადაქცევაში რეგიონში და ასევე საქართველოს მიიღებს მონაწილეობას პროცესში, რომ საერთაშორისო სასამართლოს პრაქტიკა უფრო პოპულარული გახდეს რეგიონში არ ბიზნესებისთვის. ჭირდება თუ დამატებით საკანონმდებლო ბაზის დახვეწა, რა ეტაპები უნდა გაიარონ პოტენციურმა არბიტრებმა, რომლებიც საქართველოსთან საერთაშორისო არბიტრის თქვათ ფუნქცია-მოვალეობებს შეასრულებენ, ამ სტატუსს მიიღებენ. რა მოხდება ამ პროცესში და მოსამართლეებისათვის პოტენციურად რა შეიძლება იყოს ალტერნატივად შეთავაზებული იგივე საარბიტრაჟო საქმიანობისას? კი ბატონო, ჩვენ ვთვლით, რომ ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ მეორე 2015 წელს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნა კანონმდებლობაში შეტანილი. ამ ეტაპზე კანონმდებლობა სრულიად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, დასავლურ განვითარებულ პრაქტიკას და ამ ეტაპზე საკანონმდებლო ცვლილებები რაიმე კონკრეტული არ არის, ამის საჭიროება არ დგას და არ იგეგმება. რაც შეეხება თვითონ რეგიონში და საქართველოში იურისტების, პოტენციური არბიტრების საქმიანობას, მნიშვნელოვანია მათი კვალიფიკაციის ზრდა, რა თქმა უნდა. აი ამ პირველ წელს საერთაშორისო სასამართლოსთან იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლობა მიემართება სწორედ პირველ რიგში ცნობიერების ამაღლების ღონისძიებებს არბიტრაჟთან დაკავშირებით, არბიტრაჟის მეტად პოპულარიზაციას და მეორეს მხრივ იგეგმება ძალიან მნიშვნელოვანი აკადემიური საგანმანათლებლო ღონისძიებები, რითაც გვინდა დავეხმაროთ პრაქტიკოს იურისტებს რეგიონიდან, ასევე სახელმწიფოს წარმომადგენლებს, რომლებიც საინვესტიციო დავებზე წარმოადგენენ სახელმწიფოებს რეგიონში და ასევე სამოსამართლეო საქმიანობაში მონაწილე პირებს მოსამართლებს კვალიფიკაციის ამაღლებაში. რა კრიტერიუმებით მოხდება იმ ადამიანების შერჩევა, ვისაც ექნება შესაძლებლობა იყვნენ არბიტრაჟში ჩართული? მართალია ჯერ ერთი წელია, მაგრამ ეს ერთი წელი დაჭირდებათ მათ შორის თქვენს მიერ ჩამოთვლილ ყველა მიმართულების ადამიანს, რომ თუ კი სურვილი აქვთ მოიმზადონ, რაღაცა დამატებით გაიღრმავონ უნარები, ცოდნა და ასე შემდეგ, ვინ შეიძლება იყოს გარდა თქვათ მათი სტატუსისა, რა უნარებს უნდა ფლობდნენ, რა თქვათ განათლების დამაკმაყოფილებელი დოკუმენტები უნდა არსებობდეს მათ პორტფელში და ასე შემდეგ. ვინ შეიძლება გახდეს მომავალში საერთაშორისო არბიტრი საქართველოში მისი ამოქმედებისას? კი ბატონო, პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ მახასიათებელი არბიტრაჟო პროცესის დავის გადაწყვეტის არის ის, რომ ბიზნესებს აქვს შესაძლებლობა თვითონ შეარჩიონ თავიანთი არბიტრი, რომელიც დავას გადაწყვეტს. ამიტომ რეალურად ეს არის ერთგვარი სერვისი, რომელსაც ბაზარზე აწვდის საარბიტრაჟო დაწესებულებები და ასევე შესაბამისი არბიტრები მომხმარებლებს, ანუ ბიზნესებს. ამიტომ რჩევა იმ იურისტებისთვის, რომელსაც აქვს სურვილი, რომ იყვნენ პოტენციურად არბიტრები ან წარმოადგენენ მხარეებს არბიტრაჟში, არის ის, რომ პირველ რიგში არბიტრაჟი არის ძალიან სპეციფიური პროცესი, არბიტრი ან ადვოკატი უნდა ერკვეოდეს საარბიტრაჟო პროცესში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული მიმართულებებით სპეციფიური ცოდნა. თქვა თუ ეს შეეხება სამშენებლო დავებს, სამშენებლო დავების მიმართულებით სპეციალიზაცია ან ნებისმიერი ბიზნესის ნებისმიერი მიმართულებით სპეციალიზაცია, რომელიც დამახასიათებელია რეგიონისთვის და რომელიც აქტუალურია რეგიონში. ძალიან მნიშვნელოვანი ის თუ რატომ ირჩევენ ბიზნესები არბიტრაჟს და არა სასამართლოს, არის ის, რომ მათ შეუძლიათ შეარჩიონ არბიტრი, რომელიც კონკრეტულად მოერგება მათ კონკრეტული დავის საჭიროებებს, დავის სპეციფიკას. სწრაფად იქნება გადაწყვეტილება. მე თვითონ პროცესი მეჩქარება, ძალიან მინდა რომ ეს 1 წელი და 2 წელიწადი გუშინს რეჟიმში იყოს და დარწმუნებული ვარ თქვენს, მაგრამ შანსი ამისი დაჩქარების ალბათ არ არის, იმიტომ რომ ეს მაინც საერთაშორისო პროცედურებია, ხო? ეს
საკმაოდ მნიშვნელოვანი სამუშაო არის განხორციელებელი და მე ვფიქრობ, რომ ნაბიჯ შევძლებთ, რომ ეს პრაქტიკა საქართველოში განვავითაროთ. თუმცა საქართველოში არსებობენ უკვე საარბიტრაჟო დაწესებულებები, მათ შორის საქართველოს სავაჭრო პალატასთან არსებული საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრი, რომელიც რამდენადაც მე ვიცი, უკვე მნიშვნელოვან საქმეებს განიხილავენ და აქვთ კარგი პრაქტიკა. აი, ეს დაზუსტება მინდა საერთაშორისო საარბიტრაჟო თქვათ პრაქტიკის დაწყების შემთხვევაში საქართველოში რა სხვაობა იქნება დღეს მოქმედ საარბიტრაჟო დავების შესაძლებლობასა და იმ პერსპექტივაზე, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. ეს ნიშნავს, რომ მაგალითად რეგიონის ქვეყნების ბიზნეს წარმომადგენლები შეძლებენ მომართონ საქართველოში საარბიტრაჟო თქვათ დავების გადაწყვეტისათვის იურისტებს და ასე შემდეგ. რამდენად ხდება საქართველოს არა მხოლოდ ქართული ბიზნეს დავებისათვის საინტერესო ადგილი? დიახ, მიზანი სწორედ ეს არის. მთავრობის და იუსტიციის სამინისტროს ხედვა არის ის, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი, რომ გადაიქცეს რეგიონში არბიტრაჟის წესით დავების გადაწყვეტის ცენტრად, ბიზნეს ცენტრად ზოგადად და განსაკუთრებით საერთაშორისო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაღალი რეპუტაციის მქონე საარბიტრაჟო დაწესებულებების მოზიდვით რეგიონში, რა თქმა უნდა, შესაძლებელი იქნება, რომ უფრო მეტად მოვიზიდოთ საქართველოს იურისდიქციაში დავები არა მხოლოდ საქართველოსთან, არამედ რეგიონიდან. საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოსთან ერთად სწორედ ვიმუშავებთ იმაზე, რომ არბიტრაჟის მიმართ, საქართველოს მიმართ, როგორც მიმზიდველი იურისდიქციის მიმართ, ვთქვათ, პოპულარიზაცია, ცნობადობა ავამაღლოთ არა მარტო საქართველოში, არამედ მთელი რეგიონის მასშტაბით. საქართველოსაც მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის პოტენციალური ინვესტორებისთვის, რომლებსაც ექნებათ ინფორმაცია, რომ ასეთი შესაძლებლობა ამ ქვეყანაში არსებობს. მგონი კარგი გზავნებული იყოს ბიზნესისთვის მისი ამოქმედება თავისუფლად. მაგა გოცირიძესთან იუსტიციის სამინისტროს არბიტრაჟის სახელმწიფო წარმომადგენლობის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან საუბარს სულ რამდენიმე წუთში უკვე BMG-ზე ნახავთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ გავაახლებთ ყოველთვის ინფორმაციას ამ მიმართულებაზე, რომელიც ერთი წლის თავზე ძალიან საინტერესო შედეგით უნდა დაგვირგვინდეს და რა თქმა უნდა მომავალში მუდმივად იქნება შესაძლებლობა, რომ მათ შორის ბიზნეს მედიასთვის ძალიან საინტერესო დავებთან დაკავშირებით კონკრეტულ შედეგებზე და кейსებზე კონდეს საუბრის შესაძლებლობა. ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს საქმიანობის მაყურებლისათვის, ძველი ფრანგული უფრო კი მანამდე ლათინური წარმოშობის სიტყვა კორუფცია საუკუნეებია პირის მიერ უფლებამოსილების გადამეტებას პირადი სარგებლის მიღების მიზნით ნიშნავს. ასე დეფინიციას აძლევს კორუფციას საერთაშორისო გამჭვირვალობაც, რომელიც მის შედეგებსა და გავლენებს მსოფლიოს 180 ქვეყანაში ითვლის. კორუფცია კვლავ რჩება მსოფლიოს არაერთი ქვეყნისთვის ეკონომიკური განვითარების შემაფერხებელ ფაქტორად, რომელიც ზღუდავს როგორც მოქალაქეების კეთილდღეობას, ასევე ქვეყნის მისწრაფებას ინკლუზიური განვითარებისაკენ. რა მდგომარეობაა საქართველოში და როგორ აფასებენ კორუფციას ჩვენთან? Forbes-ის კვლევას მარიამ ადამი ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. ანა დილომშვიდობის. ბოლო პერიოდში საქართველოში ელიტარულ თუ დაბალ ეშელონებში არსებულ კორუფციაზე საუბრები გააქტიურდა როგორც პოლიტიკოსების, ისე ბიზნესის ნაწილის მხრიდან. თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ საუბარი არც არასოდეს შეწყვეტილა. ის რომ კორუფცია ქვეყანაში ბიზნესისა და ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორია, ამას არაერთი კვლევა ადასტურებს. საქართველოში კორუფციის აღქმის შესაფასებლად რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის რეიტინგი გამოვიყენეთ, თუმცა კორუფციის გაზომვის მათემატიკურად ზუსტი მეთოდი თავისთავად არ არსებობს. თუმცა ზოგადად სურათი გვაჩვენებს, რომ ქვეყნის უცხოელი პარტნიორებისათვის თუ ინვესტორებისათვის საქართველოს პოზიციები რეიტინგში არც თუ ისე სახარბიელოა. ქვეყანაში სიტუაცია საკმაოდ ნელა იცვლება, მიუხედავად იმისა, რომ კორუფცია კვლავ რჩება ერთ-ერთ პრობლემატურ საკითხად სტაბილური განვითარებისათვის. მარიამ და უნდა დავიწყოთ საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევით, სადაც როგორც აღნიშნე უკვე 180 ქვეყანასთან დაკავშირებით არსებობს ინფორმაცია და აქ ჩვენი ქვეყანა იკავებს 46 ადგილს. საერთო სურათი რომ წარმოვიდგინოთ, როგორი იყო საქართველოს პოზიციები წინა წლებში, იმისათვის რომ კარგად გავანალიზოთ დღეს სად ვართ. ანა მე გრაფიკებს მოვუშველიებ და გეტყვით, რომ 2017 წელს 52 სარეიტინგო ქულით 50 ადგილზე ვიმყოფებოდით, 2016 წელს 56-ე ვიყავით, 2015 წელს კი 54-მე. კორუფციის აღქმის ინდექსი ემყარება ექსპერტების შეფასებებსა და მოსაზრებებს საჯარო სექტორში კორუფციის დონის შესახებ. კვლევაში ფასდება სასამართლო ხელისუფლებისა, ბისეფექტიანობა, გამოძიებებთან დაკავშირებული პრობლემები და თანამდებობის პირებთან დაკავშირებული შესაძლო კორუფციული ფაქტები. რაც შეეხება კორუფციის გლობალურ ბარომეტრს, ეს საზოგადოებრივი აზრის ყველაზე ფართო კვლევაა, რომელიც კორუფციის მხრივ მოქალაქეთა გამოცდილებას ეხება. რიგითი მოქალაქეები კორუფციასთან ბრძოლის პროცესში ხშირად წინა ხაზზე დგანან, სწორედ ისინი აწყდებიან ისეთ პრობლემებს, როგორებიცაა ქრთამის ირიბი თუ პირდაპირი მოთხოვნა. კვლევა საზოგადოების იმ ჯგუფის აზრს გამოავლენს, რომლებსაც ყველაზე ნაკლებად აქვთ მატერიალური შესაძლებლობა ქრთამის გადახდისათვის. ამას გარდა კიდევ ერთი ორგანიზაცია, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში კორუფციის
კორუფციას ზომავს, ეს სოფლიო ეკონომიკური ფორუმია. როგორ ფასდება უშუალოდ ამ ორგანიზაციის მხრიდან საქართველოში კორუფცია? ანა, ამ შემთხვევაში გასული წლის შედეგებს გადავხედოთ, როდესაც კრიტერიუმში ეთიკა და კორუფცია ქვეყანა 42 ადგილზე იყო 135 ქვეყანას შორის 7 სარეიტინგო ქულიდან 4.1 ქულით. Trace International-ის კორუფციის აღქმის რისკის ბოლო მონაცემების მიხედვით კი საქართველო მსოფლიოს 200 ქვეყანას შორის 25 ადგილზეა. ზემოთ ნახსენები კვლევებისაგან მას ის გამოარჩევს, რომ რეიტინგი სპეციალურად ბიზნესისა და ინვესტორებისათვის დგება, რაც უფრო დაბალია ქვეყნის სარეიტინგო ქულად, მით უფრო დაბალია ბიზნესის რისკები. წინა წლებთან შედარებით საქართველოს რეიტინგში ჩამოქვეითდა კვლევაში მოხვედრილი ქვეყნების რაოდენობის ზრდის გამო, თუმცა რისკების შეფასებისას გამოყენებულ კრიტერიუმში ქვეყნის პოზიცია შემიძლია გითხრათ, რომ შედარებით გაუმჯობესებულია. კიდევ უფრო უკეთესი შედეგებისათვის ძალიან ბევრ საინტერესო სამუშაო პროცესს დაელოდება ალბათ ქვეყანამ და არა მხოლოდ Forbes-ი კი ყველა განახლებულ ინფორმაციას აუცილებლად გაგაცნობთ. არც საქმიანი დილა ჩამორჩება, წინ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა გულდება, თუმცა იქამდე გრძელვადიანი ამინდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ ელენე ჩომახეთის რუბრიკით გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. როგორც დაგვერდით, ელენე ჩომახიძესთან ერთად ბრუნდებით მისი ყოველი ორშაბათის რუბრიკით. დღეს ელენეს არჩილ გიორგაძე MGLO-ის პარტნიორი სტუმრობს და ვისაუბრებთ საპოლიციო გამოსახლების ინსტიტუტთან დაკავშირებით, გავაახლებთ ინფორმაციებს. ელენე, დილა მშვიდობის, მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს სტუმარს. ანა, დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. საკმაოდ საინტერესო თემით ვიწყებთ საქმიან კვირას. არჩილ გიორგაძეა ჩვენი სტუმარი, დღეს როგორც შენ აღნიშნე და გადავინაცვლებ ახლა არჩილთან. დილა მშვიდობის არჩილ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თემა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, საინტერესო, ჩემი აზრით და ფაქტობრივად 3 წლის წინ, როდესაც ინიციატივა გაჟღერდა სხვადასხვა ეთერის მეშვეობით, საკმაოდ რეზონანსულიც იყო ეს თემა და დღეს ესე რომ ვთქვათ, არც ისე აქტუალურია, მაგრამ მოდით მაინც ვისაუბროთ აღნიშნული კანონის ავკარგიანობაზე და შევეცადოთ, რომ შევაფასოთ სამართლებრივად, რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო ჯერ კიდევ 3 წლის წინ, რომ საპოლიციო გამოსახლება ქვეყანაში გაუქმდა. ოღონდ
ვისაუბროთ მესაკუთრის გადმოსახედიდან, მოდით შევეცადოთ და ამ კუთხით გავანალიზოთ ეს ინიციატივა. პირველ რიგში გითხარით იმ кейსის შესახებ, რომელიც თქვენ შემთხვევაში იყო ახლო წარსულში, როდესაც ერთ-ერთ შეპესეს თქვენ ვერ ასახლებთ, ესე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი უძრავი ქონებიდან. მოდით გითხარით რაშია საქმე. კი ბატონო, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის. ანუ რაც შეეხება თვითონ იმ საქმეს, რომელზეც ვთქვათ, მე მინდა ვისაუბრო, ანუ საკითხი არის თავის შინაარსით ძალიან მარტივი. რამოდენიმე წლის წინ ერთ-ერთმა შეზღუდული პასუხისმგებლობის საწარმომ, ანუ მე ვისაუბრ კომპანიამ, ბიზნესმა, მოქმედება ბიზნესმა აიღო სესხი. საუბარი არის რამოდენიმე მილიონი დოლარის სესხზე. შემდეგ ვერ გადაიხადა ეს სესხი. მოხდა მხარეთა შორის შეთანხმება, რომლის საფუძველზეც აღნიშნულმა კომპანიამ, ასე ვთქვათ, თავისი ნებით დათმო ეს ქონება და საკუთრების უფლება გადაეცა ამ შემთხვევაში კრედიტორს. თუმცა მიუხედავად ამისა, დაახლოებით 3 წელია უკვე წყალობს აღნიშნული კომპანია, რომ მოახდინოს ამ ქონების ფლობელობაში მიღება. ანუ რეესტრის მიხედვით ის არის მესაკუთრე, სადაო ქონებრივი უფლება ამ შემთხვევაში არ არის, თუმცა ფლობელობაში მიღება ვერ ხდება. ეს ხელს უშლის იმას, რომ ის ვერ ახორციელებს შემდგომში ბიზნეს საქმიანობას აღნიშნულ ქონებაზე, ანუ ვერ ახერხებს მის გაყიდვას, მის შემდგომ განვითარებას და რაც რეალიზებას ვერ ახდენს უფლების რეალიზებას, რაც გარდა იმისა, რომ ამ კომპანიას ადგება ზიანი თვითონ ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვისაც რამოდენიმე მილიონი დოლარიანი, თქვათ, იმპულსი არის გაყინული და მის გამოყენება არ ხდება. მე მინდა რომ მაყურებელს ახლა რამდენიმე სიტყვით გავაცნო აღნიშნული კანონ პროექტის ავტორის, ერთ-ერთი ავტორის, დეპუტატის სიტყვები, როდესაც აღნიშნულ კანონზე და ცვლილებაზე იყო საუბარი, მან აღნიშნა, რომ კანონი ქვეყანაში საკუთრების უფლების დაცულობას ზრდის, რადგანაც მის შედეგად საპოლიციო გამოსახლება სასამართლო გამოსახლების ნორმებით იცვლება. აქ ალბათ საყურადღებოა ის სიტყვები, როდესაც ავტორი საუბრობს იმაზე, რომ საკუთრების უფლების დაცულობას ზრდის აღნიშნული კანონი. აი ამ ნაწილში მინდა რომ თქვენი შეფასება მოვისმინოთ. სამწუხაროდ მე გამიჭირდება რომ დავეთანხმო ასეთ შეთანხმებას, რომ ამ შემთხვევაში საკუთრების უფლების დაცვა ხდება პირიქით ეს საკუთრების უფლების გარკვეულწილად შეზღუდვა ხდება, იმიტომ რომ რაზე არის საუბარი? ანუ როდესაც საქმე მიდის პოლიციურ გამოსახლებაზე, ამ შემთხვევაში საკუთრების უფლებაზე იმ მომენტში არავინ არ დაობს. ანუ ჩვენ გვაქვს რეესტრის ამონაწერი, საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით არსებობს რეესტრის ამონაწერის უტყუარობის პრეზუმპცია. რაც ნიშნავს, რომ თუ კი რეესტრში ვარ მე რეგისტრირებული მესაკუთრე, მე ვარ მესაკუთრე, სანამ სასამართლოა სხვა ფორმით არ დადასტურდება საწინააღმდეგო. შესაბამისად, ამ შემთხვევაში რაც ხდება, არის რომ ფლობელობაში აქვს ამ შემთხვევაში უკანონოდ უკვე აპრიორი სხვა ადამიანს და ამ შეზღუდვის გამო, ამ საკანონმდებლო ცვლილების გამო მე მიწევს ისევ სასამართლოში წასვლა, ანუ იმ დაშვებით რომ მესაკუთრე მე ვარ, თუმცა მაინც უნდა წავიდე სასამართლოში, ვიყო იქ დაახლოებით 2-დან 3 წლამდე და ამ ხნის განმავლობაში ვერ ვახერხებ ჩემი საკუთრების უფლების განხორციელებას. ანუ ამ შემთხვევაში საკუთრების უფლებაზე იქ აღარავინ აღარ დაობს. ანუ ეს უკვე დადასტურებულია, არსებობს რეესტრის ამონაწერი, თუმცა მიუხედავად ამისა მესაკუთრეს კანონით მესაკუთრეს უწევს დამატებით ხარჯების გაღება სასამართლოში სირბილი და შესაბამისად მისი უფლებები ბუნებრივია იზღუდება. უკვე 3 წელია აღნიშნული კანონი ჩვენთან მოქმედებს და პრინციპში შეგვიძლია რომ გარკვეულ შედეგებზეც უკვე ვისაუბროთ და გავაანალიზოთ, რამდენად მოიტანა ერთი მხრივ შედეგი ამ ყველაფერმა და მეორე მხრივ ხომ არ არის დრო რომ რაღაცნაირად მოხდეს ფორმირება აღნიშნული კანონის, იქიდან გამომდინარე რომ ქვეყანაში აღნიშნული პერიოდის განმავლობაში განხორციელდა სხვადასხვა ცვლილებები, რეგულაციები, შემოვიდა ახალი და ასე შემდეგ, რომელიც თქვათ, ესე რომ თქვათ, ჩაწევს უკან იმის აუცილებლობას, იმ საკითხის აუცილებლობას, რომ აუცილებლად ქვეყანაში ეს კანონი უნდა მოქმედებდეს და არ არსებობდეს საპოლიციო გამოსახლება. ანუ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ თქვათ, საფუძვლად რაც დაედო თავის დროზე ამ საპოლიციო გამოსახლების ასე ვთქვათ, გაუქმებას იყო ეგრეთ წოდებული იპოთეკით დაზარალებული ხალხის სიტუაცია და იმის სურვილი, რომ თქვათ, სახლებიდან უხეშად რომ თქვათ, არ გამოეყარა, თქვათ, პოლიციას ადამიანები. თუმცა უნდა ითქვას, რომ გავიდა უკვე 3 წელი იდეაში. განხორციელდა უამრავი საკანონმდებლო ცვლილება და კიდევ მიმდინარეობს და იგეგმება საკანონმდებლო ცვლილებები, რომლებიც ამ სესხების გაცემას და ეგრეთ წოდებულ დაკრედიტებას უკვე სხვანაირად არეგულირებს, რაც
დიდი ალბათობით გამოიწვევს ისეთი სიტუაციების შემცირებას, როცა ხდება თქვა უპასუხისმგებლო დაკრედიტების საფუძველზე ადამიანების სახლებიდან გამოსახლება. შესაბამისად, დღის მდგომარეობით ხა რა თქმა უნდა გამიჭირდება მე ამაზე თქვა შესამისი მონაცემების არსებობის გარეშე მსჯელობა, თუმცა ჩემი აზრით უკვე დრო დადგა იმის, რომ გადახედილი იქნას ეს ცვლილება, როგორც მინიმუმ ჩემი აზრით დაშვებული უნდა იქნეს, რომ როცა საუბარია B2B, ანუ ბიზნესთან ურთიერთობაში, ამ შემთხვევაში ამაზეც საუბარი აღარ იყო, თუმცა თავის დროზეც ყველაფერი ასე ვთქვათ ერთ ქვაბში მოაქციეს და მოხარშეს. ხო, მაშინ აპელირებდნენ, რომ ერთად ფიზიკურ პირებს. ხო, რა თქმა უნდა, თუმცა შეიძლება ამის იდენტიფიცირება, იმიტომ რომ ეხლა ბიზნესის შემთხვევაშიც შეუძლებელია თქვა პრობლემაში საკუთარი ქონების მიღება. როგორც თქვი, ეს ზღუდავს საკუთრების უფლებას, აკნინებს და ამცირებს რეესტრის უტყუარობის პრეზუმპციას, ქვეყნის ეკონომიკას გარკვეულწილად აბრკოლებს, იმიტომ რომ არა მარტო კერძო პირებს შორის, არამედ სახელმწიფოსაც ჩემი აზრით გაუჭირდება და რამოდენიმე სიტუაცია იყო ისეთ, როცა პრივატიზება ვერ ხერხდება, იმიტომ რომ იქ არიან უკანონოდ შეჭრილი ადამიანები და მათი გამოსახლება, ასე ვთქვათ, პოლიციის საფუძველზე ვერ ხერხდება. აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით ალბათ უკვე დრო არის, რომ კიდევ ერთხელ გაკეთდეს შეფასება, რამდენად წვავედ დგას თუნდაც ის სოციალური პრობლემა, რომელიც თავის დროზე საფუძვლად დაედო ამ საკანონმდებლო ცვლილებას და იქნას ეს გადახედილი. თუმცა კიდევ ერთხელ მე დავნიშნო, რომ თავის დროზეც ხო მე არ ვთვლი, რომ ეს იყო თქვა იდეალური გამოსავალი, იმიტომ რომ ტვირთი აკიდეს ამ შემთხვევაში ეს რაღაცა სოციალური ტვირთი აკიდეს კანონიერ მესაკუთრეებს, ხო? იმიტომ რომ როგორც თქვი, ამ შემთხვევაში უკვე იმაზე აღარავინ აღარ დაუს ვისი ეს ქონება. ყველა მიცის რომ მესაკუთრის არის ვინც რეესტრში ჩანს როგორც მესაკუთრე, თუმცა მიუხედავად ამისა, ეს საკანონმდებლო ცვლილება იდეაში არც იმ რისკებს ფარავს, რომ იმ ხალხს იმ ქონებას არავინ არ დაუბრუნდეს, ანუ საუბარი ამ შემთხვევაში დროში ხდებოდა უბრალოდ გაწელვა და რაღაც დამატებით დროის მიცემა. კი ბატონო, იმიტომ რომ თქვა იგივე მე მიდიხარ ქართულ სასამართლოში, სადაც გადატვირთულობის გამო კიდე დიდი ხანი გიწევს, არ არსებობს ეგრეთ წოდებული თქვა fast track პროცედურები რაღაცა ცალკეულად სწრაფად ხდებოდეს ესეთ საკითხებს განხილვა, იმიტომ რომ სამართლებრივად არის უმარტივესი საკითხი ამ შემთხვევაში და ალბათ არც ერთი საქმე არ იქნება ისეთი, როცა გაასაჩივრა მესაკუთრემ მოითხოვა გამოსახლება, თქვა სასამართლომ საბოლოოდ არ დააკმაყოფილა. ასევე პრობლემა არის ის, რომ არ ხდება დაუყოვნებლივ აღსრულებაზე მიქცევაც. ძალიან ძნელია პირველივე ინსტანციაში, როცა მოსამართლე ხედავს, რომ მესაკუთრე არის რეესტრის მიხედვით არაფერი საფუძველი არ არის იმისა, რომ ის არ იქნეს მიჩნეული ასეთად, მაინც ძალიან უჭირთ დაუყოვნებლივ აღსრულებაზე მიქცევა და ამაზეც უარს გეუბნებიან და შემდეგ იწევს სააპელაციოში, შემდეგ უზენაეში და ასე შემდეგ. ჩვენ დაგვავიწყდა, რომ გვეხსენებინა ის, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება შესაძლოა იყოს აბსოლუტურად არაკონსტიტუციური და საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელიც არის დაფიქსირებული, რომელიც ბიზნეს ასოციაციის და ბანკების ასოციაციის სახელით შევიდა, ასევე ერთ-ერთი მოქალაქის, რომელსაც შეეზღუდა საკუთრების უფლების რეალიზაცია. ამ მიმართულებით თქვენ როგორ შეაფასებდით, თქვა, რამდენად მოდის წინააღმდეგობაში ფუნდამენტურ ძალიან ძნელია ხა ესე შედარებით უფრო რაღაცა ზოგადად საუბარი, ჩემი აზრით არის გარკვეული შეუსაბამობა, იმიტომ რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს საქართველოს კონსტიტუციით გამტკიცებული უფლებების დაცვა და თქვა საკუთრების უფლება ამ შემთხვევაში ერთ-ერთი უმთავრესი უფლება არის. როგორც თქვენ ბრძანეთ, თავის დროზე იყო შეტანილი საკონსტიტუციო სარჩელი, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლომ არ მიიღო ეს განსახილვად. ძალიან გამიჭირდება ხა თქვა გარკვეული სამართლებრივი ანალიზის გაკეთება, თუმცა რის თქმით შეიძლება თქვა მე როგორც იურისტი ამ შემთხვევაში ვთვლი, რომ სახეზე ცალსახად არის ისეთ სიტუაცია, როცა ხდება ჩემი საკუთრების უფლების ზღუდვა. ნუ არგუმენტი არის, რომ ხო, მაგრამ შენ შეგიძლია წახვიდე სასამართლოში, მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ უბრუნდებით იმას, რომ არსებობს რეესტრის უტყუარობის პრეზუმპცია, თუ კი მე ვარ მესაკუთრედ რეგისტრირებული რეესტრში, ეს ნიშნავს, რომ ჩემი ეს ქონება მე ვარ მესაკუთრე და შესაბამისად უნდა შემეძლოს ჩემი სრული უფლებამოსილების განხორციელება და ყველა უფლების გამოყენება ამ ჩემი საკუთრების ობიექტის მიმართ. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ესეთი საკანონმდებლო რეგულაცია გვაქვს დღეს, სამწუხაროდ ამას წლების განმავლობაში შეიძლება შევხედოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა არჩილ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან დილიდან. ემჯილოს პარტნიორი არჩილ გიორგაძე გსტუმრობდა დილიდან და ვსაუბრობდით საპოლიციო წესით გამოსახლების კანონთან დაკავშირებით. თუ რა შედეგები გვაქვს დღეს
3 წლის შემდეგ და როგორია რამდენად ქმედუნარიანია და რამდენად ქმედითი აღნიშნული კანონი რეალურად პრაქტიკაში, ასე რომ აუცილებლად შევეცდებით რომ მომავალში შემოგთავაზოთ კონკრეტული кейსები, რომელიც საუბრობს თუ რამდენად გამართლებული იყო აღნიშნული გადაწყვეტილება და კანონი ჯერ კიდევ 2015 წელს. ეს იყო ძალიან საინტერესო საუბარი, მართლაც გულწრფელად და ამ საუბრის ვიდეო ვერსია სულ რამდენიმე წუთში ჩვენი აწუკვე მაყურებელიც და მკითხველიც იხილავს ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე არჩილ გიორგაძეს MG-ლოს მართლ პარტნიორს უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ელენე ჩომახიძესთან ერთად. ჩვენ საქმიანი დილა უნდა დავასრულოთ. რადგან სულ რამდენიმე წუთში, 10-20 წუთში, TV Pirveli საინფორმაციო სამსახური იქოქება უკვე თქვენთვის, რომ კვირეულ საინფორმაციოში პოლიტიკური, სოციალური და სხვადასხვა ამბები გაგაცნოთ. შემდეგ უკვე კვლავ მექნება პატივი, რომ დღეს ქალების ნარატივი წავდგეთ თქვენს წინაშე, ნინი ლონგურაშვილთან ერთად. აუძღვები ამ ეთერს და M-კვადრატის გენერალური დირექტორის მოადგილე ნატო ბოჭორიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. შემდეგ უკვე ბექა ვაციკაძე. ასე რომ დარჩით TV Pirveli-ზე, მეც არ გემშვიდობებით.